დიანა ტრაპაიძე, ვახო სანაია, ნინო ჟიჟილაშვილი, საღამო მშვიდობისა, ეთერშია პროექტი პირველები, რომელსაც დღეს ჟურნალისტები ვახო სანაია და ნინო ჟიჟილაშვილი წარმოგიდგენთ. ოპერის მომღერალი პაატა ბურჭულაძე, რომელსაც ცოტა ხნის ხანმოკლე პოლიტიკური კარიერაც ჰქონდა, 8 იანვარს ფონდი იავნანას საქმიანობასთან დაკავშირებით გამოიკითხება საქმე ამ საკითხზე ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის განცხადების საფუძველზე აღიძრა. საგამოძიებო უწყებას გაუჩნდა ეჭვი, რომ ქველმოქმედებისთვის შეკრებილი თანხა იფლანგებოდა. დღეს თქვენ ამ სტუდიაში სწორედ ამ თემაზე შეკრებილი ადამიანების პოზიციებსა და დისკუსიას მოისმენთ, მათ შორის ფონდის პაატა ბურჭულაძის ადვოკატის, ამ თემაზე ჩატარებული ჟურნალისტური გამოძიების ავტორის პოზიციებს და მოусმენთ ასევე მომღერლის მეგობრებს, რომლებიც მას მხარდაჭერას უცხადებენ. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც დღეს პირველებში შევეხებით, საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებებია, რომელმაც რამდენიმე საკითხთან ერთად მაუწყებელს რეკლამის დამატებით გაყიდვის უფლებაც მისცა. ერთი შეხედვით ამაში შესაძლოა პრობლემის ამოკითხვა რთულია, თუმცა საქმე ის გახლავთ, რომ ამით კონკურენტული მედია გარემო ირღვევა და საზოგადოებრივი მაუწყებელი განსაკუთრებულ პირობებში დგება, ვინაიდან მას უჩნდება შესაძლებლობა, რომ გაცილებით დაბალ შემოსავლიან დამოუკიდებელ ტელევიზიებს რეკლამაში შეეცილოს. სწორედ ამის გამო კანონ პროექტს უმრავლესობაში არ ქონია სრული მხარდაჭერა. პირველების საინტერესო დისკუსიას შემოგთავაზებთ მედია პროფესიონალების და კანონმდებლების მონაწილეობით. მოკლედ, პირველებში დღეს თქვენ ნახავთ. ბურჭულაძის იავნანა, სოფლიო ბანკს პროკურატურაში ელოდებიან. რა კითხვები აქვთ პაატა ბურჭულაძესთან და რატომ ინტერესდება გამოძიება საქველმოქმედო ფონდის ფინანსებით? საზოგადოება იმსახურებს იმას, რომ გაეცეს ინსტიტუციურად გამართული პასუხები ყველა იმეჯებს, რომელიც არსებობს ამ ფონდის ირგვლივ. საქველმოქმედო ფონდის თანხების შესაძლო მითვისება გაფლანგვა. რა პასუხებით მივა ცნობილი საოპერო მომღერალი და იავნანას დამფუძნებელი საგამოძიებო ორგანოში? ბატონი პაატამ სად არის გადადოს ყველა თავისი კონცერტი და ჩამოვიდეს საქართველოში. ეს არის პოლიტიკური დევნა, რომელიც ხორციელდება ხელისუფლების ოპონენტის პაატა ბურჭულაძის მიმართ. რატომ და ვის გაახსენდა იავნანას ფინანსები ფონდის დაარსებიდან მე-13 წელს და არის თუ არა კავშირი აღძრულ საქმესა და პოლიტიკაში ბურჭულაძის გაელვებას შორის? ქვეყანა ისეთ მდგომარეობაში, რომ მე ვიყავ იძულებული მიმეწოებინა ჩემი კარიერა და ჩავდგომოდი ამ პოლიტიკურ ძალას სათავეში. ჩემი გასაკეთებელი გავაკეთე პოლიტიკაში მე არ დაბრუნდები. ბოლო ანეკდოტი მე მგონი ესეთია, რომ მან პარტიაში ეკნოვა თუ ისა აფსორაფია. სამფრთალაობები ურო. როგორ და დაარტყავენ, მიდიან და გამოდიან. სცენაზე დაბრუნებული ხელოვანის მხარდასაჭერად ფონდის მეგობრები ერთიანდებიან. ვის რა აქვს სათქმელი ბურჭულაძის იავნანაზე? არა მარტო მე, რა ჩამოთვლეს იმ მეგავასკვლავებს, რომლებიც წლების განმავლობაში იავნანაში მონაწილეობდნენ. ბინძური რაღაცეები ხდება, რომელიც ყოველდღე წარმოუდგენელია, მეტყველებს ისეთ ადამიანთა როგორიც არის პაატა ბურჭულაძე. დღეს საღამოს 8-ზე პირველებში იავნანამ რა ქნა? აძლიერებს თუ არა პარლამენტი საზოგადოებრივ მაუწყებელს კერძო არხების შემოსავლის ხარჯზე? რა სახის პრობლემებს შეუქმნის დამოუკიდებელ მაუწყებლებს სარეკლამო ბაზარზე ახალი მოწინე? საზოგადოებრივი მაუწყებელი ითხოვს ისეთ ცვლილებებს, რომელიც მას სულ უფრო და უფრო დააშორებს საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეისგან. იმდენად დიდი თანხები გაქვთ განკარგულს და კიდევ უფრო გააზრდა მოქმის წართმევა კომერციული ტელევიზიებიდან, არაფრით ვერ დაგეხმარებით. რატომ არ ყოფნის ხალხის მიერ დაფინანსებულ არხს ათეულობით მილიონი? კანონ პროექტი, რომელმაც მართლ გუნდშიც კი აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია, მაგრამ მეორე მოსმენით მაინც დაამტკიცეს. მივეხმაროთ მაუწყებელს იმისთვის, რომ ის დაწყებული რეფორმები მიიყვანოს ბოლომდე. ეს დააზიანებს მცირე ტელევიზიებს და ისედაც შეზღუდული სარეკლამო ბაზრიდან კიდევ თანხის წამოღება იქნება დამაზიანებელი. საზოგადოებრივ მაუწყებელს არ აქვს ნდობა და ეს ნდობა გაანადგურეთ თქვენ. სატელევიზიო არხების ხელმძღვანელები, მედიის წარმომადგენლები დღეს საღამოს 8-ზე პირველებში.
პირველების თემები თქვენთვის უკვე ცნობილია, ჩვენ ახლა დროებით, ვიდრე ამ თემებს წარმოგიდგენთ, გადავდივართ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც დედაქალაქში ქვეყნის მთავარი ნაძვისხის ანთების ცერემონია უნდა დაიწყოს. მოდით ამ პოზიტიურ ამბავს დროებით მივადევნოთ თვალი და შემდეგ დაუბრუნდეთ თემებს, რომლებიც დავაანონსეთ. პირველ რიგში მინდა გისურვოთ მშვიდობა, სულიერი სიმშვიდე, დღეგრძელობა, ბედნიერება და ყოველივე საუკეთესო. ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ქალაქის განვითარებაში, ჩვენი ქალაქის წინსვლაში თითეული თქვენთაგანის როლი იქნება მნიშვნელოვანი. თითეული თქვენთაგანი დამეხმარება იმ იდეების განხორციელებაში, რომელიც ჩვენ წარმოუდგინეთ და წარუდგინეთ დედაქალაქის მოსახლეობას. მინდა წარმატებები გისურვოთ თითოეულ თქვენთაგანს, თქვენს ოჯახებთან ერთად, საყვარელ ადამიანებთან ერთად და ჯერა რომ 2018 წელი იქნება წარმატების წელი. ჯერა ისიც რომ ჩვენი ქალაქი ძალიან მალე იქნება სიყვარულით, სიკეთით, სითბოთ, წარმატებებით, სიცოცხლით სავსე ქალაქი. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ეხლა მინდა პატარები მოვიხმო სცენაზე ჩემთან ერთად. მოდით პატარებო. მოიწიეთ, მოდით, ყველამ ნუ მოგერიდებათ და ჩვენ ყველამ ერთად ეხლა უნდა გავანათოთ ჩვენი საახალწლო ნაძვისხე, რომელიც მართლაც ძალიან ლამაზია. ეხლა მინდა სანამ ავანთებდეთ, ყველამ ერთად დავითვალოთ, ათვლა გავაკეთოთ 10-დან 1-მდე. 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს და გისურვებთ წარმატებებს. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავდით თუ როგორ აანთეს საახალწლო ნაძვისხე. ახლა კი ჩვენ ბრუნდებით უკვე სტუდიაში და ვიწყებთ საუბარს დაანონსებულ თემებზე. პირველი თემა ეს არის ფონდი იავნანას საქმე და უკვე თქვენ ანონსი ნახეთ გადაცემის დასაწყისში, შესავალიც მოისმინეთ და უკვე დროა მოვიხმოთ ჩვენი სტუმრები სტუდიაში. სოსო ბარათაშვილი, პაატა ბურჭულაძის ადვოკატი, მას მივესალმები, საღამო მშვიდობისა.
დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი, დაიკავეთ თქვენი ადგილი. ქეთი ხატიაშვილი, ჟურნალისტი, ქეთი, გთხოვთ. საღამოშვიდობისა. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა ძვირფასო სტუმრებო, რომ მობრძანდით. მოდი, ქეთი, თქვენით დავიწყოთ. ჩვენ აქვე მინდა დასაწყისშივე მკაფიოდ ვთქვა, რომ სამწუხაროდ იმის გამო, რომ ჩვენ მათი აზრის მოსმენა გვინდოდა დღეს, მოდით ასე ვთქვათ, ჭალებში, არა იურიდიულ ენაზე, მაგრამ მაინც მთავარი მბრალდებლები, ვის განცხადებასაც მოჰყვა საქმის აღძრო, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაცია ამ ეთერში არ მონაწილეობს, არადა მათ მიმართ ყველაზე მეტი კითხვა იყო ახლა, თუმცა ჩვენთან არის ქეთი ხატიაშვილი, იმ ერთ-ერთი ჟურნალისტური გამოძიების ავტორი გაზეთი Prime Time-დან, რომელიც ეძღვნება იგივე თემას, რაც მოკლედ შემდეგ დაედო საფუძვლად პროკურატურის ინტერესს. ქეთი, მე ვნახე თქვენი სტატიები, გადავავლეთ თვალი, თქვენ ჯერ კიდევ 2016 წელს შარშან ზაფხულში წერდით ამ თემაზე. სვამდით კითხვებს. თუმცა ფონდი შექმნილია 2004 წელს. ბუნებრივია 4-დან 2016-მდე ძალიან დიდი არის პერიოდი, როდესაც შეიძლება დაინტერესდე მათი საქმიანობით. რატომ დაემთხვა ეს ამბავი პოლიტიკაში ბურჭულაძის გააქტიურებას? ეს შემთხვევითობა იყო თუ მართლაც და სწორედ იმიტომ დაინტერესდით მისი საქმიანობით, მისი ფონდის საქმიანობით, რომ ის პოლიტიკაში გეგმავდა მოსვლას? მადლობა ნინო, პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ეს ნამდვილად არ არის დამთხოვა. ჩვენ რა თქმა უნდა შეგნებულად დავინტერესდით პატა ბურჭულაძის ფონდით, იქიდან გამომდინარე, რომ ის მან გადმოინაცვლა პოლიტიკაში და მოხდა ესე, რომ თქვა ჩვენი არეალის სფეროშიც, ჩვენ გვაინტერესებდა ადამიანი, რომელიც სარგებლობდა ძალიან დიდი რეიტინგით, არაპოლიტიკური რეიტინგით, ამ შემთხვევაში საზოგადოებრივი რეიტინგით, ის არის მსოფლიო მასშტაბის ვარსკვლავი, ჩვენ გვაინტერესებდა საიდან მოდიოდა, როგორი იყო მისი ბექგრაუნდი, რამდენად სერიოზული იყო და ყოველივე ამის გათვალისწინებით სწორედ ამიტომ დავინტერესდით ჩვენ ფონდი ამნანათი და მიაგენით რას? პირველ რიგში ჩვენ სხვათა შორის ვადევნებდით თვალყურს, როცა მან დაარსა მოძრაობა თავიდან პატა ბურჭულაძემ და ჯერ კიდევ მაშინ ვსვამდით კითხვებს, როდის დატოვებდა ის, რომ არ დარღვეულიყო ესე ვთქვათ პროცესები, პროცესუალური ნორმები, ესე რომ ვთქვათ, რომ როდის დატოვებდა ის პოლიტიკაში გადმოსვლის დროს, რომ დატოვებდა თუ არა იავნანასში ხელმძღვანელი პირის სტატუსს, ესე რომ ვთქვათ. შემდეგ, როდესაც იავნანას თემა დაიწყო, ჩვენ მივმართეთ შეკითხვით ფონდს და ფონდის გარო ვერ მივიღეთ პასუხები, შემდეგ უკვე მივმართეთ ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურს და ვთხოვეთ გადმოეცათ ჩვენთვის ინფორმაციები, რადგანაც ეს არის ღია ინფორმაცია. კეთი, თქვენ სტატიას იწყებთ ასე, რომ პატა ბურჭულაძე გულწრფელი როგორც ჩანს მხოლოდ სცენაზე იყო და შემდეგ უკვე გადადიხართ კონკრეტულ საკითხზე. ლაპარაკია 9 მილიონზე, 3 მილიონი დაიხარჯა ქველმოქმედებაში, ამბობთ და სვამთ შეკითხვას. წავიდა დანარჩენი 6 მილიონი. მოდით ვისაუბროთ ამაზე, სად წავიდა ეს 6 მილიონი თქვენი აზრით, რა გამოიძიეთ და რას მიაგულიეთ საბოლოოდ? იცით რა, მართლა რო გითხათ, ჩვენ დავსვით მხოლოდ შეკითხვები, მოვიხმეთ მხოლოდ ფაქტები, გამოძიება ეს უკვე საგამოძიებო ორგანოების თემა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიყავით ძალიან შეზღუდულები, რაიმე გამოგვეკულია, იქიდან გამომდინარე, რომ იყო 2016 წელს იყო საარჩევნო პერიოდი და ჩვენთან ფონდმა იავნანა მარი თანამშრომლა, სხვათა შორის ჩვენ ვთხოვეთ რამდენჯერმე ინტერვიუ ამ თემაზე თავად პატა ბურჭულაძესაც და ვთხოვეთ სხვათა შორის მისთვის ძალიან კომფორტულ რეჟიმშიც, ვთქვით, რომ ჩვენ კითხვებს გამოგიგზავნით, თქვენ მოგვეცით პასუხები, ამ რეჟიმზე არ იყო თანამშრომლობა, რაც სხვათა შორის ძალიან გაგვიკურდა. ჩვენ არ ველოდებოდით, რომ დოკუმენტები, რომელსაც მივიღეთ, სხვათა შორის ერთი ის უნდა გითხრათ, დოკუმენტები, რომელიც მივიღეთ, არ ველოდებოდით, რომ იმაში ჩავიხედავთ და ვერაფერს ვერ გავიგებდით, იმიტომ რომ ქველმოქმედების მთელი არსი ის არის საქველმოქმედო ფონდების, რომ მე რო გადავრიცხავ იქ ერთ თეთრსაც, აი თქვენ რო გადარიცხოთ და მე ხელფასები, ჩვენ სურვილის შემთხვევაში უნდა შეგვეძლო შევიდეთ საიტზე, ნუ ხა უკვე 21 საუკუნეა და თითოეული ჩვენი თანხის ვადევნო თვალყური რაში დაიხარჯა მიზნობრიობას. აი და იქნება ეს შეუძლებელია, მოკლედ. ეს შეუძლებელია. ეს თქვენ ერთმნიშვნელოვნად თქვათ. ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის შეუძლებელი. იმ პერიოდისთვის, როცა ჩვენ ამას ვიკვლევდით. შეიძლება ეხა ბოლო რაღაცა 3-6 თვის განმავლობაში დადო საიტზე. თქვენ არ ამბობთ, რომ იფლანგებოდა, მაგრამ თქვენ სერიოზული ეჭვები გაგიჩინათ ამ ყველაფერმა, რომ შესაძლოა იქ რაღაც არ იყო ნორმის ფარგლებში.
ერთ მნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ შემდეგი გარემოება, რომ ქველმოქმედებაში დაიხარჯა მხოლოდ შემოსული თანხის 27%, დანარჩენი 73% უბრალოდ ვერ გაარკვევთ სად არის დახარჯული, იმიტომ რომ არ არის ჩაშლილი. ყოველ შემთხვევაში ეს იყო იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ამას ვიკვლევთ. ეს იყო კანონის უხეში დარღვევა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს მონაცემები უნდა ყოფილიყო კანონის შესაბამისად ხელმისაწვდომი და გამჭვირვალე. ბატონ სოსოს, ბატონ სოსო, აქ ითქვა ასეთი რამ, რომ 27% იყო გამჭვირვალე მხოლოდ და დანარჩენს ვერაფერი გაუგო კონკრეტულ. არა, გაუგეთ ის, რომ არ არის ქველმოქმედებაში წასული. დიახ. რა შეგიძლიათ ამაზე თქვით? დიახ, ხო, პირველი ყოვლისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ქალბატონ კეთის მოგესალმები, ტელემაყურებელს მოგესალმები. ვიდრე დავიწყებდი კონკრეტულ ციფრებზე საუბარს, მინდა ვთქვა, რომ რაც შეინიშნება ამ მთელი კამპანიის მანძილზე მოკლედ. ეს არის ის, რომ ის ვინც იძიებს ფაქტობრივად ამ საქმეს, ეს იქნებოდა ჟურნალისტური გამოძიება, ეს იქნებოდა ტელეფილმის გადაღება, ეს იქნებოდა იმ ორგანიზაციის, არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ საჩივრის შეტანა, ფაქტობრივად ისინი არ ეყრდნობიან ფონდის მიერ მიწოდებულ ინფორმაციას. ეხლა მოდი ქალბატონი კეთის პუბლიკაციას, მე გეტყვით ეხლა ამის თაობაზე, მე როდესაც ვეცნობოდი ამ საქმეს, თქვენს წერილსაც გავეცანი სხვათა შორის და კიდევ დამატებით სხვა დოკუმენტებსაც გავეცანი. თქვენი წერილი, რომელსაც სათაურად ქვია გასაიდუმლოებული ფინანსური ოპერაციები, იავნანას ფონდიდან ნაყიდით ზვირად ღირებული ჯიპები და დაკარგული 5 მილიონი გამოქვეყნებული არის 25 ივლისს. აქ წერია, რომ დაუსუსტებელი ინფორმაციის თანახმად ბოლო წლების განმავლობაში იავნანამ ეს გააკეთა, ის გააკეთა. მე ვფიქრობ, რომ თვითონ ეს პოზიცია, რომ თქვენ დაუსუსტებელი ინფორმაციას აქვეყნებთ ამ შემთხვევაში და თან მიუთითებთ შემდეგ საკმაოდ შეურაცხყოფელი ეპიტეტებით ამყოფთ ბატონ ბაატას, რომ ის არ არის გულწრფელი ასე შემდეგ. ეს თქვენი პირველი წერილი წაიკითხეთ და მეორე წერილში არის ყველაფერი დაზუსტებული. კი ბატონო. კი ბატონო. აი ახლა უყურეთ. აი ამ წერილის მაგრამ ჩვენ ხო წერილს არ განვიხილავთ, იქნებ თქვენ ფაქტებზე ისაუბროთ და ციფრებზე. ფაქტებზე ვისაუბრებთ, დიახ. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ქალბატონი თეო ჯორბენაძისაგან, სადაც იყო კონკრეტული ციფრები მოხმობილი. აი აქ ამაქვს. თქვენ ბოდიშით ნანახი გაქვთ, რაც მიიღეთ თეო ჯორბენაძისგან. თეო ჯორბენაძე არის იავნანას წარმომადგენელი. ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელი ცოტა ხნის ჩვენის გვეყოლება ეთერში. პასუხად მიწერეთ 27 ივლისს, რომ დიდი მადლობა თანამშრომლების შემოთავაზებისათვის, ჩვენ არასოდეს ვარს თანამშრომლობაზე და ასე შემდეგ და მეორე დღეს 28 ივლისს გამოაქვეყნეთ წერილი, რომელშიც არასწორი ინფორმაცია კვლავ მითითებული და სათაური აქვს ამ წერილს, იავნანამ ხალხის შემოწირულობებით მიიღო მიღებული შემოსავლები ხელმოქმედებაში. ჩემი ფრაზა რო წაიკითხეთ, მე რაც მივწერე, იმან რა მომწერა, ისიც თუ შეიძლება რომ ესეთ გამოვაქვეყნოთ. ბოდიში ხდი. უბრალოდ არ შემიძლია პირდაპირ პოლემიკის რეჟიმში. არა, ისე წაიკითხეთ, ჩემი ფრაზა გაუგებარი დარჩა და იმან რა მომაწოდა. იმან მოგაწოდა თუ რამდენი შემოვიდა 2012 წელს, რამდენი დაიხარჯა ხელმოქმედებაზე 2013 წელს, რამდენი დაიხარჯა ხელმოქმედებაზე 2014 წელს, 2015 წელს ეს მოწოდებული იქნა. სხვა რამეს ითხოვდით კეთი? მე ვითხოვდი, იცით რა, ერთი წუთით მე ვითხოვდი თეასგან და თეამ ეს ძალიან კარგად გაიგო, იმიტომ რომ იმასთან სატელეფონო საუბარიც მქონდა, ხო, მეელზე ჩვენ ტელეფონზე რომ საუბრობთ, მეელზე შემდეგ უკვე მარტივად ვწერთ უფრო, ხო, მე თეას ის ვკითხავ საერთო ჯამში რამდენი დაიხარჯა, ეს ციფრები ისედაც აქვს შემოსავლების სამინისტროს, ჩვენ ვითხოვეთ მისგან ჩაშლილი ვერსია, ანუ კონკრეტულად რაში გაიხარჯა ეს და არა ის, რაც თქვენ ახლა წაიკითხეთ. ანუ 9 მილიონიდან 6 მილიონი რაში გაიხარჯა, ეს ვერ გაარკვევთ. კი ბატონო. კარგი. და ამის შემდეგ მეორე დღეს ისე რომ კვლავ არ ამოწყვეთ ინფორმაციას, აქვეყნეთ წერილს, რომლის სათაურიც არის იავნანამ ხალხის შემოწირულობებით მიღებული შემოსავლები და ხელმოქმედებაში მხოლოდ 27% დახარჯა. მაშინ როდესაც აი ქალბატონი თეო გთავაზობდათ, რომ მოდი ვითანამშრომლოთ ყველა ინფორმაციას 26 ივლისს წერს ამას და 27 ივლისს თქვენ აქვეყნეთ უბრალოდ 28-ში წერილს, რომელშიც არის სრულიად არასწორი ინფორმაცია მითითებული. ამას მე ფონდის ჩემი პირადი შტაბ-ეჭილება კი არ გახლავთ, ეს არის ფონდის ხელმძღვანელობის პოზიცია და საბუღალტრო პოზიცია, რომ ხალხის შემოწირულობებით მიღებული შემოსავლებიდან ხელმოქმედებაში მხოლოდ 27% დაიხარჯა.
არ არის ეს სწორი ინფორმაცია. ხალხის შემოწირულობიდან მიღებული შემოსავლებიდან მე სრული დაზგუნებით გეუბნებ, რომ დაიხარჯა 100%. ეს არის ის შემოწირულობა. ხო, აი მაინტერესებიდან და ბუღალტერიაზე დაყრდნობით. ბუღალტერიის შეჩახედული ხართ თქვენ და შესაბამისად ამის საფუძველი გაქვთ. აბსოლუტურად. ანუ ის შემოწირულობები, რომელიც შედიოდა აი მყულაბებში, რომელიც ირიცხებოდა ტელეფონის არის მეშვეობით, იქიდან 100% არის დახარჯული და ამას ახლა ჩაერთვება ანუ აი რო გავუმარტივოთ, ესე იგი ეს პროცენტები და ეს 9 მილიონი არის თუ არა ერთი და იგივე. ქალბატონი კეთი ამბობს, რომ 9 მილიონიდან 6 მილიონი არ ვიცით ჩაშლილად რაში დაიხარჯა. ეს იგივე ეს პროცენტები და ეს თანხა იგივეა. ეს უნდა იყოს დოკუმენტი გაქვთ როგორ არის ჩაშლილი? დოკუმენტი არის, ყველა დოკუმენტი არის საგამოძიებო ორგანოში წარდგენილი და თქვენ რომ მიგემართა წერილობით ორგანიზაციის ჩვენ წერილობით ჯორბენაძეს არ არის, ჩემი მიმოწერა გამოაქვეყნეთ და საჯაროდ და არ არის შიგნით რომ თქვენ არ დაელოდეთ ინფორმაციას, ესე იგი მზად იყვნენ თანამშრომლები ქალბატონი თეო ჯორბენაძე ინფორმაციასაც გაწვდით, თანამშრომლობასაც თავაზობდა და მეორე დღეს თქვენ გამოდის რომ ჟურნალისტებს რაღაცა სხვა ინტერესი ჰქონდათ გარდა იმისი, რას ამბობთ თქვენ ამით? თქვენ კამპანია არის თავში თქვენს თქვით, რისით მაქსურთ? ინტერესი შეიძლება ჰქონდეს ჟურნალისტს გარდა სიმართლის გარდა. შავი ხელების და ეს მაყურებელი, როდესაც ბოლომდე მივიყვან ჩემს საქმეს. მე ვამბობ ერთ რამეს, აი რაც შეეხება თანხებს. რომ 100% აი ამ ყულაბებიდან და აი ამ სატელეფონო ზარებიდან მიღებული თანხებიდან 100% მოხმარდა ქველმოქმედებას, მაგრამ ამის გარდა იყო მიზნობრივად გადმორიცხული თანხები, რომელიც უნდა მოხმარებოდა კონცერტების ორგანიზებას, მსახიობების, მუსიკოსების მოწვევას, მათ გამასპინძლებას და ასე შემდეგ და ასე დაგეგმვას ამ ორგანიზაციების და ასე შემდეგ. აი დანარჩენი თანხა მოხმარდა ამას და ეს არავისთვის დაფარული და დამალული არ ყოფილა. ანუ ესეც არის ქველმოქმედების ნებისთვის, ორგანიზებისთვის. აი ქალბატონი კეთი თუ შეიძლება დავასრულებ და შესაძლებლობას კეთი რომ ოქტომბრივად უპასუხოთ რას თქვა ბატონო სოსონპოლაკოს. აი თქვენ ბრძანებთ თქვენს წერილში რომ კანონის დარღვევას, მაშინ უნდა მიგვითითოთ რომელ კანონს არღვევს ეს ფონდი. ეს ფონდი არის შექმნილი კანონის სრული დაცვით. საგადასახადო კოდექსის მე-10 მუხლს თუ ჩახედავთ, თქვენ დაინახავთ რომ საქველმოქმედო საქმიანობა არის როგორც უსახკარო ადამიანებისათვის და გაჭირვებული ადამიანის დახმარება, ისე კულტურის პროპაგანდა და კულტურის სასარგებლოდ გაწეული საქველმოქმედო ღონისძიება. ეს ფონდი ორი კომპონენტისაგან შედგება. ეს მე მგონი ყველა მიცის საქართველოში. ერთი არის გაჭირვებული ადამიანების დახმარება და მეორე გახლავთ ადამიანების, რომლებიც არიან უპირველესი სახელები მსოფლიო მუსიკაში, მოწვევა საქართველოში და აი ამ ადამიანების მეშვეობით საქართველოს გაცნობა, საქართველოს კულტურის გატანა საზღვარგარეთ და უნდა გითხრათ, რომ ამ ფონდმა დააფინანსა სწორედ, ამ ფონდის მეშვეობით მოხდა უფრო სწორად უდიდესი ღონისძიებები, მე მგონი ქალბატონი კეთის საქმის კურსი არის საფრანგეთში, ესპანეთში, საბერძნეთში, ისრაელში და როდესაც 2008 წლის ომი ახალი დამთავრებული იყო, სოფლიო ვარსკვლავები შეიკრიბნენ ბარსელონაში და პროტესტი გამოთქვეს აი ამ რუსეთის აგრესიის გამო. რომ შევაჯამოთ, რას თქვენ თქვით, ის რაც დაიხარჯა კონცერტებში. ისიც თქვენი რწმუნებით არის დახარჯული ქველმოქმედებაში. ანუ ქველმოქმედებას არ გულისხმობდა მხოლოდ ამ ფონდის საქმიანობის ფარგლებში. ორი აზრი არ არსებობს. ეს დინების შეძენა გაჭირვებული ადამიანების. გადაჯაჭვული ურთიერთ დაკავშირებული კომპონენტი, რომელიც ერთმანეთის გარეშე არ არსებობს, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანს ჩვენი მოსახლეობას წმენას ამ თანხის შეტანისას უქმნიდა ის, რომ სწორედ ეს ადამიანები ჩამოდიოდნენ და პროპაგანდას უწევდნენ აი ამ ყველაფერს. გმადლობთ, კეთის უნდა მივცეთ აუცილებლად სიტყვა, უბრალოდ ჩართვა გვაქვს კეთი და ეს ყველაფერი დამახსოვრებულია თქვენი მიერ, ჩვენი მიერ, ბატონი სოსოს მიერ და ამას მოგცემთ საშუალებას პასუხი გავცეთ. თამრიკო ჭოხონელიძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. საინტერესოა თქვენი დამოკიდებულება ამ საქმესთან დაკავშირებით. ბატონ პაატა ბურჭულაძეს მოუწევს შეკითხვებს უპასუხოს. ახალი წლის მერე მოხდება ეს ყველაფერი, მაგრამ მე მაინტერესებს პირადად თქვენ როგორ აღიქვამთ იავნანას გარშემო მიმდინარე ამ პროცესს. მინდა გითხრათ, რომ გაოგნებული ვარ, იმიტომ რომ გაოგნებული ვარ თუნდაც იმ დამოკიდებულებით ზოგადად რაც გვჭირს ქართველებს, რომ ცოტა გამორჩეული სახე რომ დავინახოთ, მაშინვე უნდა დავჯიჯგნოთ, მაპატიეთ, ახლა მე არ ვიცი სტუდიაში რა ხდება, მაგრამ რატომღაც ვეძებთ ყოველთვის
იქნება რაღაცა უპოვოთ ისეთი, რომელიც შეიძლება ვერც კი უპოვოთ. მე პირადად ახლა რაც ხდება პაატას ირგვლივ და იავნანას ირგვლივ, უბრალოდ არ მჯერა. ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვას, ვისაც გჯერა გაგვატარეთ, მაგრამ ამას ყველაფერს სჭირდება აუცილებლად დამტკიცება. ამას სჭირდება მყარი ფაქტები. თუ მე აი ამ ფაქტებს დამიდებენ და დამიმტკიცებენ იმას, რომ ეს ნამდვილად ასე იყო, მაშინ მე ვიფიქრებ დავიჯერო თუ არა, იმიტომ რომ ეს იმდენად ძნელი დასაჯერებელია, მით უმეტეს პაატა ბურჭულაძესთან მიმართებაში, რომ თითოეულ ჩვენგანს გაუჭირდება თუნდაც გაფიქრება იმისა, რომ იქ რაღაცა სხვა მიზნები ამოზრავებდა ამ ფიგურას და ძალიან დიდი ფიგურაა. ჩვენთვის ძალიან ძვირფასი და ძალიან ესეთი სალოლიაო, იმიტომ რომ მოდით ესე ვთქვათ, რომ პაატა ბურჭულაძეს მე არ ვიცი სტუდიაში რა ითქვა, მაგრამ მე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ მარტო იავნანასთან არ ასოცირდება პაატა ბურჭულაძე, მე არ ვლაპარაკობ მასზე როგორც მომღერალზე და მართლაც მსოფლიო რანგის მომღერალზე. მე ვლაპარაკობ იმ ხარეზე, რომ რაც პაატა ბურჭულაძე ძალიან კარგად ახასიათებდა ყოველთვის იავნანამდე, იმიტომ რომ პაატას ჰქონდა ძალიან ბევრი საქმე გაკეთებული, გაჭირვებულებისთვისაც და ასევე იმ ადამიანებისთვის, ვინც იწევდა ცხოვრებას, ვინც ნიჭიერი ადამიანი იყო და ვისაც არ ჰქონდა საშუალება, რომ რაღაცა ფეხი გადაედგა და ისევ ჩვენი ქვეყნისთვის მოემართა სასიკეთოდ ეს ყველაფერი და მან თქვენ ამას სტუდენტი დააფინანსა. რაიმე კამპანიური ხასიათი ამოიკითხეთ ამ ყველაფერში. ჩვენთან არის ჟურნალისტი, რომელმაც მოამზადა ამ თემაზე მასალა და ნუ ჟურნალისტები ყოველთვის ინტერესდებიან, თუ კი სადმე რაიმე შეიძლება საინტერესო იყოთ, ან საეჭვო მოეჩვენოთ. ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი ამბავია, მაგრამ თქვენი აღქმა მაინტერესებთ, უკავშირებთ თუ არა მის პოლიტიკურ საქმიანობას, რაიმე სხვა საკითხს, ეს კამპანიაა თქვენი აზრით პაატა ბურჭულაძის წინააღმდეგ? ხო, არ ვიცი, ვერ გეტყვით ახლა ეს კამპანია, არ ვიცი, ვერ გეტყვით. იქნება და რა ვიცი, ცალკეული ადამიანები არიან დაინტერესებული და არა რაღაცა ესეთი სწორედ კამპანია. არა მგონია, ვერ გეტყვით, არ ვიცი, რა მოიძებნა ასეთი, რომ ასეთი აჟიოტაჟი ატყდა. რა ვიცი, მე კიდე გეუბნებით, ჩვენ ვინც მის გვერდში ვიდექით, განსაკუთრებით, აი ისე ვიყავით ყველა ერთად მომართულები იმისთვის, და ჩვენი ღერძი იყო ქველმოქმედება და იმ ადამიანების გვერდში ყოფნა, ვისაც უჭირდა და ამის თავი და თავი იყო პაატა ბურჭულაძე, მე რა ვიცი, იმის მიღმა შეიძლება დაუშვათ პაატა ბურჭულაძეს კიდე რაღაცა ისეთი ეფიქრა, რომელიც იყო მხოლოდ გამორჩენას და იგივე თუნდაც პოლიტიკას უკავშირების. მე არ ვიცი ეს ყველაფერი, მაგრამ უბრალოდ კიდე ერთხელ ვამბობ, იმდენად კარგი მხრიდან ვიცნობთ ჩვენ ყველა პაატას და იმდენად ვამაყობთ ამ ადამიანით, რომ უბრალოდ გაფიქრებაც არ მინდა იმის, რომ ეს იყო რაღაცა ისეთი, რომელსაც თურმე აი ამდენი წინააღმდეგობა მოჰყვა და ამდენი, არა, წინააღმდეგობა კი არ მოჰყვა, უბრალოდ აი დაპირისპირებულები არიან, რომ ეს კაცი რაღაცნაირად გაანადგურონ და არ ვიცი რა ვერ გეტყვით, აი ძალიან მიჭირს ამის გააზრება, მაპატიოს ყველამ შეიძლება რაღაც ცოტა უხეშად გამომდის, მაგრამ მადლობთ რომ ჩაგვერთვით. ძალიან ბევრი ქართველი დადგება პაატას გვერდში, მე დარწმუნებული. გასაგებია თქვენი აზრი, დიდი მადლობა პირდაპირ ჩართვისთვის, თამრიკო ჭოხონელიძემ უპასუხა ჩვენ შეკითხვებს და ქეთის უნდა მივცეთ აუცილებლად. რომ ემოციური ფრაგმენტიდან დაწყებული საქმიანი დასრულებული გამოეხმაუროს ყველა პირველ რიგში მინდა რომ გიორგის და ნინო თქვენ გკითხოთ, აი როცა ჩვენ ვრიცხავთ ფულს საქველმოქმედო ფონდში, ჩვენ ამას რისთვის ვაკეთებთ, რომ დავეხმაროთ გაჭირებულ ადამიანს, თუ იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ თანხის რაღაცა ნაწილი მაინც შეიძლება მომზადდეს კონცერტების ორგანიზებას და სოფლიო მასშტაბის ვარსკვლავებს. ხო, ბუნებრივია, რომ ჩვენ ვხარჯავთ და ვრიცხავთ ამ ფონდში ფულს მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ გვაქვს სურვილი დავეხმაროთ გაჭირებულ ადამიანს. საკეთე გააჩნია თუ კი ეს კონცერტებიც ემსახურება საქველმოქმედო მიზნებს, ანუ გააჩნია რა ინფორმაცია აქვს თავად გადამრიცხველს, ანუ არა, საქმე ის არის, რომ ეს ფონდი შედგება ორი ნაწილისგან, ეს არის საქველმოქმედო და კომერციული. ანუ კომერციული ნაწილი ამას ცალკე აქვს. ფონდს კომერციული ნაწილი ცალკე აქვს. საქველმოქმედო ფონდში, აი ხა მისთვის ვიტყვი, 2011-15 წლებში 7 მილიონზე მეტი თანხაა მობილიზებული და აქედან როგორც უკვე ვთქვი, 27%-ია დახარჯული ქველმოქმედებაში, ეს არის 2 მილიონზე ცოტა მეტი. დანარჩენი თანხა თქვენ ხო თქვით რომ გაქვთ დოკუმენტები, დანარჩენი თანხა
ჩამოშლილი ვარიანტი ვერსია სად არის არ არის და იქნებ იწევს რომ მოსახლეობისგან მიღებული ფულით კომერცია კეთდებოდა და არა ქველმოქმედება. იცით მე გამიჭირდება იმის თქმა, მაგრამ ფაქტია რომ ეს ქველმოქმედებაზე არ არის გაწერილი. ფაქტია რომ ეს თანხა არის მაგალითად გრაფა სხვა ხარჯები, რომელშიც შედის 5 მილიონზე მეტი და აქედან 3 მილიონი საერთოდ არ არის გაშიფრული, რაზეა დახარჯული. ეს არის საინტერესო, ეს იწევს ჩვენ მხოლოდ კითხვები დავსვით და რატომ მოყვა ამას ასეთი აჟიოტაჟი, მართალი გითხრა მე მაშინაც ცოტა არ მესმოდა და ძალიან კარგი იქნება თუ ეხა პატაბურჭულაძე სასამართლოში თანაც მინდა გითხრათ რომ ცუდად არ გამიგებთ მე თქვენ ძალიან დიდ პატივს გქცევთ ადვოკატი ზუსტად დაქირავებულია და ჟურნალისტები ჩვეულებრივად ვსვავთ ხოლმე დავეძებთ ესეთ მასალებს ამიტომ აქ ძალიან გთხოვთ ნუ რაღაცა იმებს ნუ გამოთქვამთ ზედმეტ ეჭვებს მართალს ვსანებთ უბრალოდ დაქირავებული ის არ უნდა გაჩნდეს ეჭვი თქვენზე არ ვამბობ ამ შემთხვევაში დაინტერესებული ხართ რომ საწინააღმდეგო ამტკიცებთ დაინტერესებული მე იმ თვალსაზრისით რომ მე არგუმენტები მოვიყვანო შესაბამისად და დავასაბუთო ჩემს არ ვილაპარაკო ჰაერს. ეხლა მოდი საქმე აი 27%-ის მიღმა ბატონსოშორი ეს დანარჩენი კომერციისთვის იყო თუ ქველმოქმედების? კომერციული ბოდიში კომერციულს კიდე ერთხელ შევახსენებ ეს მე რაც წავკითხე 7 მილიონზე მეტი ეს არის მხოლოდ საქველმოქმედო ანგარიშებზე. საქველმოქმედო ანგარიშებზე. საქველმოქმედო ანგარიში ნიშნავს თავისთავად რომ ქველმოქმედებას უნდა მოხმარდეს. ხოასია, იმიტომ რომ კომერციული ანგარიში ცალკეა, კომერციულ ანგარიშზე 2 მილიონზე მეტია დაგროვებული თანხა, ანუ საერთო ჯამში ეს იყო 9 მილიონი, მაგრამ საქველმოქმედო ანგარიშებიდან 2 მილიონი ის 2 მილიონიც კომერციულზე რაც არის ესეც შემოწირულობებია თუ სხვა გზით არის მიღებული? იცით რა არ ვიცი ზუსტად ეს რა ის არის, თუმცა დიახ, აი სქემა საინტერესოა. აი ეს 2 მილიონის გაშიფრვა. აი მაყურებელს განმარტოთ ბატონსო, რატომ იცით ახლა ჩვენი ცნობების ობიექტი ქეთი სულაც არ არის კითხვები დასმულია. ეს არის ერთ-ერთი ფონდი, რომელშიც ალბათ ყველა ჩვენ მაყურებელს სხვადასხვა დროს გადაურიცხავს ერთგვარი მაინც. ძალიან ძვირფასი იყო ეს პროცესი ხოლმე ბევრისთვის. ამიტომ იქნებ განგვიმარტოთ ყველა დეტალი, რაც იწევს კითხვას. მოდი, ესე იგი მარტივად რომ თქვა, ესე იგი სამი წყარო არსებობდა, ასე ვთქვა, თანხის მიღების. პირველი წყარო ეს არის ის, რასაც აი რაც არის აღქმული ხალხის მიერ შენაწილად, ასე ვთქვათ, ეს არის ყულაბებით ჩაყრილი თანხა და ეს არის ის თანხა, რომელიც არის საქველმოქმედო ღონისძიებები, ხო, კონცერტები. დიახ, ეს თანხა, რომელიც არის ხალხის მიერ, ასე ვთქვათ, ადამიანების მიერ თითო ლარად, ესე იგი შეწირული, ამის თვითონ ხელმძღვანელობის პოზიციაც არის, დოკუმენტური პოზიციაც არის, რომ ამის 100% იქნა სწორედ ხელმოქმედებისათვის დახარჯული. ანუ გაჭირვებული ადამიანების დახმარებისათვის. მეორე ნაწილი ამ თანხის არის თანხა, რომელიც ირიცხება მიზნობრივად. ოღონდ ეს არ არის, ესე იგი, რიგითი ადამიანების გადმორიცხული თანხა, ეს არის გარკვეული სპონსორების, მათ შორის იყო მერიის კულტურის სამსახურიც, რომელიც მიხედვითაც ხდებოდა ორგანიზება, მოწვევა, ჩატარება და ასე შემდეგ. ანუ ეს არის მეორე ანგარიში არა, ეს არის ნაწილი, მეორე ნაწილი არის ამ მოზიდულობის. რომელიმე კომპანიამ, სახელმწიფო სტრუქტურამ გადმორიცხა თანხა რა მიზნით? მიზნით, რომ ჩატარებული იყო საქველმოქმედო კონცერტი, მოწვეული ყოფილიყო ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის მესამე ნაწილი, რომელიც არის, ესე იგი, აქვს ორი უძრავი ქონება აი ამ თვითონ ფონდს და ამ ეს უძრავი ქონება არის გაქირავებული და ამ გაქირავებული ქონებიდან მიღებულ შემოსავალს უხდიდა თანამშრომლებს. აი ეს არის და ეს თლიანი ეს რაც არის ესე იგი სამი. აი აქ არის ბატონო სოსო ერთი ფრაგმენტი უკვე შემდეგ კიდევ ერთი ჟურნალისტის მიერ გამოქვეყნებულ სტატიაში პრაიმ თაიმის მიერ რომ საქველმოქმედო კონცერტის ორგანიზებაში ფონდს დახარჯული აქვს მეტი ვიდრე თვითონ ქველმოქმედებაზე. აი ეს რამდენად ადეკვატურია და სწორია პრინციპი და რომელი ფულით? აი ამას ხსნის სწორედ. რომ ეს არის ორი მიზანი, ორი ურთიერთ გადაჯაჭული და ურთიერთ დაკავშირებული პოზიცია.
კანონდარღვევა გამორიცხულია, იმიტომ რომ როგორც კულტურული საქმიანობა, ისე გაჭირვებულებისათვის დახმარება ორივე ითვლება საქველმოქმედო საქმიანობად საგადასახადო კოდექსის თანახმად და ამავე დროს საზოგადოებას ჰქონდა სრული ცოდნა და ცდომა იმისა, რომ სწორედ ამ ადამიანების ჩამოსვლის შედეგად იქნებოდა იმის განცდა, რომ თვითონ ეს ადამიანებიც ეხმარებოდნენ გარკვეულწილად ამ გაჭირვებულებს და ასევე ეხმარებოდა მოსახლეობა გაჭირვებულებს. ანუ მოსახლეობიდან შესულით ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მთლიანად ხმარდებოდა ამ ქველმოქმედებას. და ეს კონცერტები ეწყობოდა თუ არა მხოლოდ სპონსორების და მაგალითად სახელმწიფოს მიერ გაცემული თანხით. თუ ვიღაცამ რომ ყულაბაში ჩააგდო, იმ ყულაბა ყულაბიდან და გადარიცხვით არა, ან სპონსორები და გაქირავებით მიღებული. გაქირავებით ხდებოდა ხელფასის გადახდა და სპონსორებით ხდებოდა ორგანიზება. აი ესე იყო ეს. მოდით თქვენი ძალიან დამტკიცებით ამბობთ, რომ ყულაბაში მობილიზებული თანხების ასე ხო ეს არ არის ჩემი პირადი აზრი, ეს არის მოპოვებული ინფორმაცია ხელმძღვანელ ფონდიდან და თუმცა ჩვენ როგორც აი ვახო კომახიძემ გადაიღო ფილმი როგორც ჩანს იმ ფარულ კამერებში ჩვენ არ ვიცით ზუსტად იქ რა თანხები იყო მობილიზებული და იმ თანხის რა პროცენტი იწავდა ქველმოქმედებაზე. ამაზე ძალიან ჭირს ფილმის მიხედვით ძალიან გაგვიჭირდება ამაზე მსჯელობა და ეს არის ცოტა ისეთი თემა. ძალიან კარგია რომ ფილმსაც შევეხეთ ახლა და ამ ფილმზეც ბადოსო მოგცემ შესაძლებლობას თქვენს გალბატონ ქეთისაც ჩვენ თეო ჯორბენაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში ის დიალოგი რომელზეც საუბრობდა ჩვენი სტუმარი სტუდიაში ეხებოდა ქეთის და თეოს მიმოწერას და ეს დეტალები ჩვენ საღამოს მშვიდობისა დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის და შეგიძლიათ ცოტა ხმა ვეცდებით რომ ხმა გავასწოროთ არის მის ჩვენი ხმა კარგით, ტექნიკურად მოვაგვაროთ ეს საკითხი, მე საეთეროს თხოვ, რაც შეიძლება სწრაფად მანამდე ბატონ სოსო სურდა ფილმთან დაკავშირებით რაღაც. ეს არის ფილმი პოსტივი, რომელიც მოამზადა ვახო კომახიძემ. მე როგორც ვიცი, ისიც მოვიწვიეთ ეთერში, მაგრამ რაღაც მიზეზის გამო დღეს ის ვერ მოვიდა ჩვენთან, ამიტომ ქეთი მხოლოდ მარტოა წარმოადგენილი. დიახ, ვიდრე ფილმის შინაარს შევეხებოდ და ამასაც შევეხები რასაკვირველია უშუალოდ, მოდი ფორმალურ მხარეს მინდა შევეხო. ფილმი ეთერში გავიდა 12 სექტემბერს 2017 წლის 12 სექტემბერს. 14 სექტემბერს უკვე საჩივარი იყო შეტანილი პროკურატურაში, ესე იგი ახალგაზრდა არასამთავრობო ორგანიზაცია არის, ესე ახალგაზრდა ბიზნესმენთა და ეკონომისტთა ასოციაცია თუ არ ვცდები. ესე იგი და ისინი ამბობენ რომ მართალია ჩვენ არა ვართ იურისტები, მაგრამ როდესაც ვნახეთ ეს ფილმი აღშფოთდით და ესე იგი საღამოს გავიდა 12 სექტემბერს და 14 სექტემბერს უკვე ფილმისიც შეიტანეს საჩივარს და იმავე დღეს გამართეს კიდევ პრესკონფერენციაც. და ამის შემდეგ უკვე ირკვევა რომ 20 სექტემბრისათვის უკვე ორჯერ არის დაკითხული აი ეს წარმომადგენელი პროკურატურაში. ეხლა მე მინდა გითხრათ, ვინც არ არის ჩახედული იმის საყურადღებო. 2012 წლის შემდეგ მე მაქვს რამდენიმე სარჩელი დაახლოებით 10-მდე საჩივარი შეტანილი პროკურატურაში, თავარ პროკურატურაში იმ უკანონო წართმეული ქონებებთან დაკავშირებით, რომელიც ჩამოერთვა წინა ხელისუფლების დროს მოსახლეობას. არც ერთი ეს საქმე არ არის წინ წასული, გამოძიებული, დაახლოებით ჭირდებოდა 4-5 თვე რომ დაეკითხათ პირველად ეს ადამიანები, ვინც იყვნენ საჩივრის ავტორები. და აქედან გამომდინარე, მე ძალიან კარგად ვიცი სპეციფიკა, როგორც ხდება პროკურატურაში საერთოდ საჩივრების განხილვა, დაკითხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წარმოუდგენელია, რომ გასული ფილმისგან დღენახევრის განმავლობაში საჩივარი თვითონ უმაღლესი კლასის იურისტსაც მოემზადებინა და ამ საჩივრის საფუძველზე უკვე ორჯერ ყოფილიყო დაკითხული ადამიანი და შემდეგ იწყება ელვის უსწრაფესი მოქმედებები, იკითხებიან მოწვევები და ასე შემდეგ. ქეთის წერილი ფილმი არასამთავრობო ორგანიზაციის აქტიურობა და პროკურატურის ეს სწრაფი რეაგირება, ფიქრობთ რომ არის ერთი ჯაჭვის ნაწილი ეს ყველაფერი. საწყენად არ მაგრამ მე მგონია რომ ერთი სცენარია ეს ყველაფერი, ერთი ხელწერა არის. უბრალოდ ამ ფილმთან დაკავშირებით მე მიჩნდება შთაბეჭდილება რომ დაკვეთა მოხდა ბატონი პაატაბურჩულაძის პოლიტიკური აქტივობის პერიოდში, ხოლო შესრულება ამ დაკვეთის მოხდა უკვე ამ აქტივობის დასრულების შემდეგ. და შესრულებას მაშინ 2017 წლის სექტემბერში რაღა აზრი ქონდა ბურჭულაძე გასული პოლიტიკიდან. როგორც მე ხო რა აზრი ქონდა და უკვე ესე იგი ეს დაკვეთა მიღებული ქონდა და უნდა შესრულებული იყოს ეს დაკვეთა ერთი წამი თუ შეიძლება დავასრულოთ.
ანუ არსებობს პოლიტიკური დაკვეთა პაატა ბურჭულაძის წინააღმდეგ ვისგან ბატონო სოსო მე არ ვიცი ვისგან ამას გამოაჩენს დრო მე ვისგან და ვისაც შეუძლია ასე დაკვეთების გაცემა ცხადია მაგრამ მე არ შემიძლია გავლენა აქვს პროკურატურაზე ამასაც გულისხმობს მე არ შემიძლია დავასახელო კონკრეტული პირი მაგრამ მოახლოეს პერიოდში ეს ყველაფერი გამოჩნდება ცხადია და არც ამას დაუმალათ საზოგადოებას ეხლა რაც წერია ამ რა არის ამ ფილმში მოთხრობილი ამას ეს არ არის პოსტევის ფილმი ეს არის ჟურნალისტის ფილმი თუმცა თქვენ სტატიაშიც მოხსენიებულია რომ ფილმი არის ამ კონკრეტული გამოცემის ფილმი რატო ჩვენ მანამდე ამერე დაიწერა კიდე აგერწერია მირიამ ბოქოლიშვილის სტატიაში რომ პოსტევის ფილმია იცით რა მე მინდა ერთი შევეხო აი ამ მუდმივ ეჭვებს იმაზე რომ აი რაღაცა ვიღაცის სიუჟეტია ვიღაცის დაკვეთა იცით რა ძალიან ხშირად იმიტომ რომ მიიღო უფრო რთულია ეთყობა მიიღო მარტივ შეკითხვებზე პასუხი და იმ ეჭვებზე პასუხი რაც გააქვს და მაგალითად მასალაზე მუშაობის დროს აღმოაჩინა ან წააწყდი უფრო რთული ყოფილა რომ მიიღო ამაზე პასუხი და უფრო მარტივია რომ გითხრან რომ იცი რა ეს ხო დაკვეთა ეს შეკვეთა ეს ვიღაცის ინტერესებში შედის და ასე შემდეგ მე ვფიქრობ რომ ეს არის კეთი მაგრამ თვითონ ფაქტი ნახეთ რაც ბატონმა სოსომ თქვა თქვენი წერილი არის 2016 წელს ზაფხულში დამოკიდებული სხვა დროს არის აშკარად მაგრამ ნახეთ ჯაჭვი რომ ფილმი ორ დღეში სწრაფად მომხდარი ესეთ რეაგირება თქვენ ჟურნალისტი ხართ ჩვენ ჟურნალისტები ვართ გახსოვთ ესეთი სწრაფი რეაგირებები რაიმეზე მე გეთახმებით მაგასთან დაკავშირებით არა რა თქმა უნდა კითხვებს იწვევს და ამაზე პასუხებიც უნდა არსებობდეს კითხვებს იწვევს თუმცა მე ვერ ხვდები ну მაშინ რომ დავინტერესდით გასაგები იყო იმიტომ რომ პატა იყო პოლიტიკაში და ეს იყო ჩვენი ინტერესი ვინ იყო ის ადამიანები რომლებიც თქვენ ფიქრობთ რომ უსამართლობაა რომ თქვენ თქვათ აი ამ სცენარში მოგიაზრებთ ბატონი არა ბეთ განვიხილავ ეხლა მე არ გამორიცხავ რომ არასამთავრობო რომ ერთ-ერთ არასამთავრობო რომელმაც შეიტანა მას უნდოდეს ამ თემაზე გახმაურება ან პოპულარობის ამასაც არ გამორიცხავ არ ვიცი ვერ გეტყვით მე ამაზე პასუხი არ მაქვს მე შემიძლია პასუხი ვაგო იმასთან დაკავშირებით რაც ჩვენ გავაკეთეთ თუმცა მე მაგალითად კითხვა გამიჩნდა ამ არასამთავრობოს მიმართ რატომ არ მოვიდა დღეს ჩვენთან ის ეთერში ადვოკატთან ერთად რომ კარგად გასაუბრებო საზოგადოება ამ პროცესში მათ შეიტანეს სარჩელი ფაქტი უკაცრავად თეონა ჯორბენაძე ყავს ახლა ეთერში ფონდი ევნანა სამხატვრო ხელმძღვანელი თეონა გამარჯობა მადლობა რომ იღებთ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას აქ ჩვენ ნახეთ თქვენი მიმოწერა კეთი ხატიაშვილთან ადვოკატმა გვაჩვენა რომ თავის დროზე ეთანამშრომლეთ გარკვეულწილად ჟურნალისტ თუმცა აქ ჟურნალისტის მხრიდან შემდეგ ითქვა რომ თქვენ არც ერთ ეტაპზე მას არ მიაწოდეთ ჩაშლილი ხარჯთაღრიცხვა რამაც დამატებითი კითხვები გააჩინა თუ შეგიძლიათ თქვენი პერსპექტივიდან გითხრათ აი მთელი ამ პროცესის შესახებ რაც იავნანას მიმართ ეჭვების გაჩენას უკავშირდება დიდი მადლობა მივესალმები თქვენს მაყურებელს ნინო ალბათ კარგია რომ ესეთი გადაცემა იმართება და უკვე ჩვენც გადავწყვიტეთ მონაწილეობა და ასე ვთქვათ რაღაც სიჩუმეს ვარღვევთ რაც შეეხება კეთის მე მინდა დავიწყო იქიდან რომ ჩვენ თანამშრომლობდით აქტიურად ფონდი იავნანა პრაიმ ტაიმთან, გაზეთ პრაიმ ტაიმთან, ისინი იყვნენ ჩვენი ძალიან ახლო მეგობრები და აშუქებდნენ ყოველ ჩვენს ნაბიჯს, აქციას და მხარს უჭერდნენ მთელს ჩვენს საქმიანობას. ამიტომ ჩემთვის იყო სრულიად გამაოგნებელი ის პირველი წერილი სავსე ტყუილებით, რომელსაც წინ ჰქონდა ესეთი წამძღვარება, რომ გადაუმოწმებელი ინფორმაციით და შემდეგ ცილისწამების და შეურაცხყოფის მთელი კასკადი იწყებოდა. ჟურნალისტ ისიც კი არ ქონდა დაზუსტებული სად მდებარეობდა ფონდი იავნანას ოფისი ეწერა რომ იქ იყო რაღაც 5 სართულიანი საოცარი ოფისი რომ იყო ჯიპები რაღაცა გამქრალი მილიონები ну რა თქმა უნდა ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა რომ ჩვენმა მეგობარმა გაზეთმა უცებ ესეთი საოცარი პუბლიკაცია გამოაქვეყნა და მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც მივიჩნიეთ რომ რაღაც გაუგებრობას აქვს ადგილი ვიღაცამ შეცდომაში შეიყვანა ისინი და რა თქმა უნდა მივწერეთ რომ მზად ვართ თანამშრომლობისთვის განგიმარტავთ იქ ასევე ეწერა რომ ფონდი იავნანაში რაღაც აურაც დიდი სტაფია ძვირად ღირებული დიდი ხელფასებით და რა თქმა უნდა იმ დღესვე მივწერე 26-ში მეორე დღესვე რომ ეს არ შეესაბამება სიმართლეს
რომ ჩვენთან მუშაობს 15-16 თანამშრომელზე მეტი არასოდეს არ ყოფილა, დღეს 11 თანამშრომელი მუშაობს დღეისათვის, არც მაღალი ხელფასები ყოფილა ოდესმე. ჩვენს ფონდში არც 5 სართულიანი ოფისი და მით უფრო ჯიპები, ესეთი ყბადაღებული თემა ზოგადად ამ მანქანების და ჯიპების, ასეთსაც ადგილი არ ქონია. ჩვენ გვყავს ერთი სოლიდური მანქანა, რომლითაც ფონდი ხვდება და აცილებს თავის სტუმრებს. აქ იყო ასევე მაგავე სტატიაში, პირველივე სტატიაში ეწერა, რომ ამ მანქანით სარგებლობს პაატა ბურჭულაძე, ესეთი მტკიცებულება ვერ წარმოადგინა ქალბატონმა ქეთიმ. და მან როდესაც მომწერა კიდევ დამატებით ეს წერილი რომ მიპასუხა რომ კი ბატონო აბა ვითანამშრომლოთ და ანუ ჩემი ეს ნაბიჯი იყო განპირობებული რომ თუ გაუგებრობა მოდით გავერკვეთ და გამოაქვეყნეს მაშინ სიმართლე რა თქმა უნდა არც ბოდიში მოუხდიათ მას არც უცდიათ სიმართლის გამოქვეყნება და მე მიმოწერა შენახული მაქვს 27-ში მან ესე იგი საღამოს 11-ის ნახევარზე მე მას მივწერე კონკრეტულად რა გაინტერესებს მითხარი რა ციფრები გაინტერესებს და გამოგიგზავნი კიდე დამატებით გარდა იმისა რაც უკვე მოგწერე და მან ესე იგი 27-ში საღამოს 11-ის ნახევარზე რომ მომწერა წარმოიდგინეთ და ჩვენი ბუღალტერია ეს არის ციფრები და ძალიან რთული და ჩვენგან დამოუკიდებელი აბსოლუტურად ცალკე ციფრების მეცნიერება ძალიან რთული და როდესაც შენ ამბობ დოკუმენტს ხო იმ დოკუმენტს უნდა ამოღება ეს არის ზუსტი მეცნიერება რა ზუსტი ამბავია სიზუსტე აქვს საჭირო და ჩვენი ბუღალტერია რომ მზად იყო და ესე იგი ემზადებოდა და აი ეს დოკუმენტები ამოქონდა და ჩვენ ვამზადებდით ასე ვთქვათ დოკუმენტაციას ქეთისთვის გასაგზავნად უცებ ხედავთ რომ არც დაგველოდენ და 3-ის ნახევარზე 28-ში უკვე გამოქვეყნებული აქვს მორიგი ცილისწამება მორიგი ტყუილი მორიგი გადაუმოწმებელი ინფორმაცია და უბრალოდ ეს მთელი კამპანია არის უკიდურესი სიბინძურე უკიდურესი სირცხვილი და ყოველი ის ადამიანი რომელიც შეიძლება დარჩი ჩვენთან ერთად ჩართული დიახ დარჩი ჩვენთან ერთად ქეთის აქვს პასუხი ამაზე და გთხოვთ მოისმინოთ და შემდეგ მოგცემთ შესაძლებლობას ჩამოაყალიბოთ კვლავ თქვენი აზრი. კი ბატონო. კი ბატონო. არა მე უბრალოდ გავცებული ვარ თეოლამდენი დრო დახარჯა ჩემი თეოლამდენი დრო დახარჯა ასე იგი მასალების მიმოხილვაში. კიდევ ერთხელ ვამბობ ჩვენ არ გქონდა მხოლოდ მეილით მიმოწერა ხო ბევრი რა თემები იყო რომელიც ჩვენ გავიარეთ ტელეფონით და შემდეგ მე მას შეიძლება რომ არ მომივიდოდა მისგან პასუხი მიმეწერა რომ იმიტომ რომ ვიცოდი რომ მეილზე უნდა მომცლოდა ეს დოკუმენტები ამიტომ შეგვიძლია გაუგებარია ხა გარჩევა იმის მე რა დავწერე და როგორ დავწერე და მე ეპითეტებით შემკობა ჯობდა რომ მე ველოდებოდი ერთი საინტერესო რამ რომ თქვენ არ დაელოდეთ იმას რასაც ითხოვდით ოფიციალურ დოკუმენტაციას ჩვენ იმ ოფიციალურ დოკუმენტს დღემდე ველოდებით და ოფიციალური დოკუმენტი გამოგვიგზავნა ფინანსთა სამინისტრომ შემოსავლების სამსახურმა რას გულისხმობთ მაგრამ ჩვენ ვარიანტ არა იმათმა გამოგვიგზავნეს დოკუმენტი რაც ფონდი იავნანა ყოველწლიურად აბარებს ვალდებულია კანონის მიხედვით და აბარებს შესაბამის უწყებას. აი საინტერესოა რა დოკუმენტს უგზავნი და რა ფინანსურ ანგარიშს უგზავნი და ჟურნალისტს ეს არის ძალიან საინტერესო. ეს დოკუმენტი ჩვენ იავნანადან არ მიგვიღია სამწუხაროდ ეს დოკუმენტი მივიღეთ ჩვენ შემოსავლების სამსახურიდან და ეს და იქაც კიდევ ჩვენ მაგალითად იმიტომ რომ ვერ გავშიფრეთ შიგნით ვერაფერი ვერ გავუგეთ ესეც დარღვევა ის უნდა იყოს იმდენად გამჭირვალე რომ თითოეული ჩვენთაგანის თითოეული თეთრის ბრუნვა და მოძრაობას უნდა ვხედავდეთ ჩვენ ნიკოლოზ ბარაკაშვილს მივმართეთ რომელიც არის ექსპერტი და აუდიტი 95 წლიდან და იმისი დასკვნის საფუძველზე გავაკეთეთ ამ დოკუმენტის მონიტორინგის შესწავლა და დასკვნა ქეთი ამბობს რომ დღემდე ველოდები ამ მასალებსო რა მასალები უნდა მიგეწოდებინათ თქვენ რომელსაც როგორც თქვენ თქვით არ დაელოდა ჟურნალისტი მოდით ვთქვათ მთავარი ესე იგი ბუღალტერია დოკუმენტები ეს არის ზოგადი მცნება და არის რამდენიმე კარადა და 50000-მდე ფურცელი ხო წარმოგიდგენიათ? არა, ვერ წარმომიდგენია, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ცხრილები. ეს არის ძალიან ბევრი ფურცელი, ძალიან ბევრი დოკუმენტი, იმიტომ რომ როდესაც ამ დოკუმენტების კვლევა მიმდინარეობს, იქ არის აუცილებლად ძალიან დიდი სიზუსტე. მე წარმოდგენა არ მაქვს, ქეთი რას ეყნობა ამ შემთხვევაში, ჩვენ საერთოდ წარმოდგენა არ გვაქვს, რა ციფრებზე არის საუბარი. ის თუ დაუშვათ ფინანსთა სამინისტროს არასოდეს პრეტენზია არ ქონია ამ ფონდის მიმართ
არც ერთ სხვა ორგანოს არ ქონია, ყოველთვის იყო გამჭვირვალე, ყველაფერი ქვეყნდებოდა. ესე იგი, ქეთი აღმოჩნდა ის ადამიანი, რომელიც უფრო კარგად იცნობს ამ აუდიტორების დასკვნებს, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ან ბუღალტერიას იცნობს ძალიან კარგად, ან ფინანსთა სამინისტროს დოკუმენტებში ერკვევა ძალიან კარგად, ანუ ფინანსთა სამინისტროში ან სადმე. თქვენ გჯერათ, რომ რაღაც ჩაბარებული იყო და ეს არ იყო სრულყოფილი დოკუმენტი და ამ ლაპარაკია, მოდით კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ. 27% დაიხარჯაო ამ მტკიცებს თქვენი ოპონენტი ამ შემთხვევაში დოკუმენტების მიხედვით 27% ქველმოქმედებაში და დანარჩენი თანხები ჩაშლილი არ გვაქვს, აი ეს არის საკითხი, რომელიც აქ გამოიკვეთა. ნუ დანარჩენი თანხები არის ათასობით ფურცელი. ქეთი შეუძლია მაშინ მოსულიყო ჩვენთან ოფისში და ეს ათასობით ფურცელი ენახა, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ქეთი 3 და 4, 5, 6 ფურცელს არ დაელოდა, იმიტომ რომ მას ეს დოკუმენტები სინამდვილეში არ აინტერესებდა, მას აინტერესებდა, რომ სასწრაფო წესით გაეშვა რაღაცა მასალა დაებეჭდა. მე ხა მინდა ვთქვა მთავარი, რომ ამ სამარცხვინო კამპანიის შედეგად დაზიანდა უამრავი ადამიანის ნაშრომი, ეს ფონდი არ ეხება მხოლოდ პაატას, ხომ? უამრავი არტისტის თავგანწირული შრომა, დიდი სიყვარულით შრომა, ეს შედეგი ჩვენ სამწუხაროდ მივიღეთ და ასევე მინდა ხაზგასმით თქვა, რითიც აპელირებენ და ამდენ ხანს ნუ თუ რა სირთულეა, რომ ამაში ვერ გაერკვეს ადამიანი, შემოწირული ლარი არასოდეს 100%-ით სრულად იხარჯებოდა ქველმოქმედებაზე და არასოდეს დახარჯულა კონცერტში ან რამე სხვაში. კი ბატონო, აი ვიდრე დაგემშვიდობებით. ქეთის უნდა მივცე შესაძლებლობა, რომ გამოთქვას კვლავ თავისი აზრი, მაგრამ ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს. პაატა ბურჭულაძე და ქველმოქმედება. ეს გაგრძელდება თუ არა მომავალში მთელი აი ამ ასე ვთქვათ ინფორმაციის შემდეგ, ამ სტატიების შემდეგ, საქმის აღძვრის შემდეგ, ფილმის შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გაგრძელდება თუ არა პაატა ბურჭულაძის საქველმოქმედო საქმიანობა მომავალში? ამას ასე გიპასუხებთ, პაატა ბურჭულაძის საქველმოქმედო საქმიანობა ძალიან აქტიური იყო და ეს იცის ძალიან ბევრმა ადამიანმა. თქვენი ოპერატორიც კი, რომელიც ჩართვაზე იმყოფება ჩვენთან ერთად, მიყვებოდა, არის პაატას თანასოფლელი, რამდენ ადამიანს ეხმარებოდა სოფელში პაატა, რამდენ ადამიანს ეხმარებოდა, რამდენ ნიჭიერ ადამიანს ეხმარებოდა წლების მანძილზე, იავნანამდეც, ეხა რამდენ ადამიანს ეხმარება და ცხოვრების ბოლომდე ეჭვი არ მეპარება, რომ დაეხმარება. ეს არის ფაქტები, ეს არის ადამიანის სურვილი და მოთხოვნილება და მე გიპასუხებთ ესე, რომ თუ ჩვენი საზოგადოება ასე ვთქვათ მოინდომებს, რომ გადარჩეს, ჩემთვის ეს ძალიან, იცით, ძალიან ისეთი კითხვის ნიშანია. აი ჩვენ თუ გადავარჩენთ იმ სიკეთეს, რომელსაც აკეთებდა ფონდი იავნანა და ეს სიმართლე მე ეჭვი არ მეპარება, რომ აუცილებლად გაიმარჯვებს, მე ვიცი, რომ მაშინ ჩვენი საზოგადოება გადარჩება. აუცილებლად ძალიან ბევრი ადამიანი გადადგეს. ერთი დაზუსტება თქვენს პასუხში, თეო. ანუ საინტერესოა ამ ფორმით, იავნანას ფორმით გაგრძელდება თუ არა ეს საქმიანობა? აუცილებლად გაგრძელდება. აუცილებლად გაგრძელდება, იმიტომ რომ იავნანას ბევრი ბენეფიციარი ელოდება. დიდი მადლობა თეო ჯორბენაძე ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში და ქეთი თქვენთვის სიტყვა ახლა. მადლობა მინდა უთხრა თეოს, გამახსენა რომ ჩვენ ძალიან გვიან მივიღეთ გარკვეული ინფორმაციები იავნანადან, რომელიც რო გადავამოწმეთ იყო სერიოზულად აცდენა გაკეთებული იმ ოფიციალურ დოკუმენტებთან, რომელსაც იავნანა აბარებდა ფინანსთან. ბატონსოს აქვს იმაზე საუბრობ. ბატონსოს რა აქვს საერთოდ სხვა რაღაცა აქვს. მე ვსაუბრობ ახლა ოფიციალურ დოკუმენტზე, რომელიც აქვს ფინანსთა სამინისტროს. ჯორბენაძემ, რომელიც ბოლოს როდის გადმოგვიგზავნეს ძალიან გვიან უკვე, მონაცემებში, ციფრებში იყო სერიოზული აცდენები იავნანას მიერ ჩვენთვის გადმოგზავნილ დოკუმენტებსა და იმ ოფიციალურ დოკუმენტებს შორის, რომელსაც იავნანა აგზავნიდა ფინანსთა სამინისტროში. ეს სხვათა შორის ძალიან საინტერესო საკითხია. ისევე როგორც მან თქვა, რომ ხო ამოწმებდნენ ამასო, იმაში საქმეც ბანკაშია, რომ აუდიტი
რომელსაც რამდენჯერმე ერთი და იგივე პირს რა აქვს შემოწმებული ეს დოკუმენტები იავნანასი და იქ დასკვნაში არაფერი არ არის ნათქვამი შესაბამისობა როგორ იყო ბალანსი ანუ თანხების მოძრაობა ფონდის მიზნებთან შესაბამისობაში რამდენად იყო ეს არ იყო გამოკვლეული ანუ ისინი რას იკვლევდნენ რას უყურებდნენ ჩემთვის ცოტა მადლობთ ბატონ სოსოს უნდა მივცეთ ახლა შესაძლებლობა განმარტებები გააკეთოს პირველი ქალბატონ თეოს ნათქვამს მინდა გამოვეხმაურო უბრალოდ დასანანი ერთი რამ რომ 27 ივლისს არის კომუნიკაცია ქალბატონ ქეთისა და ქალბატონ თეოს შორის და თანხმდებიან რომ მიიღებენ ინფორმაციას და ქალბატონი ქეთი რატომღაც მეორე დღის შუა დღემდეც კი არ იცდის და აქვეყნებს წერილს აი ეს არის ძალიან დასანანი და ფაქტობრივად ეს წერილი არის იმის გაგრძელება რაც იყო წინა წერილი. მოდი ეს თქვით უკვე და საქმესთან კავშირიც არ აქვს მე თუ მკითხავთ. პირდაპირ კავშირია როგორ არის კავშირი არ აქვს იმიტომ რომ ჩვენ გქონდეთ ციფრებთან დაკავშირებით მოგცეთ ინფორმაცია. კი ბატონო. სხვა ხარჯები მაგალითად. მეორე თქვენ როდესაც ბრძანებთ რომ აუდიტის დასკვნაში არ არის ეს მოყვანილი თქვენ თვითონ თუ დაადგინეთ აი რა კანონდარღვევას შეიცავს ეს ყველაფერი. მე გეუბნები და ვახსენებ თქვი უკვე რომ კულტურული საქმიანობას, კულტურის პოპულარიზაციას და გაჭირვებული ადამიანების დახმარებას კანონის მიხედვით ორივე არის საქველმოქმედო საქმიანობა. ერთი რომ იყოს აცდენილი და კანონით არ იყოს განსაზღვრული, რომ არ არის საქველმოქმედო საქმიანობა და მეორე იყოს მხოლოდ მაშინ შეიძლებოდა გვეკამათა, მაგრამ აქ საკამათო არ არის საერთოდ არაფერი, ამაზე არის ლაპარაკი. მაგრამ თავად საქმეს რო დაუბრუნდეთ, აი საქმეს, რაზეც არის აღძრული, ეს მუხლი და ამ მუხლის ეს პუნქტები ითვალისწინებს მითვისება გაფლანგვაზე არის ლაპარაკი. მაინტერესებს რას უნდა დაეყრდნოს გამოძიება, ხომ? რას უნდა დაეყრდნოს ასე შემთხვევაში. მოდი შევეხოთ აი რას საიდან გამომდინარეობს ეს გამოძიება, უკვე ეს ქალბატონ ქეთის აღარ ეხება, ეს ეხება ფილმს და აი ამ ახალგაზრდა ბიზნესმენთა ასოციაციას. მათ არის თანამშრომლობის ფონდი იავნანასთან საერთოდ არავითარი მტკიცებულება არ გააჩნიათ რომ მათ სურვილი მაინც ჰქონდათ თანამშრომლობის არც წერილი გაუგზავნიათ არც არაფერი ქალბატონ ქეთის მცდელობა მაინც ჰქონდა ამის და მათ საერთოდ არ ჰქონდათ არავითარი მცდელობა ეს ერთი მეორე მათ აქვს სრულიად გასაოცარი რამ მოყვანილი თავიანთ ასე ვთქვათ ფილმში რომ მათ ჩააწერეს სტა და ეს სტა იყო ასეთი რომ აიღეს ერთი ასე ვთქვათ ყუთი და სავარაუდოდ განსაზღვრეთ რამდენი თანხა უნდა ჩაყრილიყო ამ ყუთში ერთი თვის მანძილზე, შემდეგ გადაამრავლეს ყველა შესაბამის ყუთზე და ფაქტობრივად მიიღეს ციფრი, რომელიც გაცილებით უფრო მეტი აღმოჩნდა იმ ციფრზე, რომელიც აი ამ ყუთებიდან იყო შესული. ცოტა სხვა რაღაცას ეს არის სრულიად იყო, რომ დალუქული არ იყო ეს ყუთები. არ არის სწორი. და გადმისი გადატანის დროს შეიძლებოდა იქიდან თანხის ამოღება. არ არის სწორი. მიმართულება იყო და არა ის. არა, ეს დასხომ ჩაატარეს. ეხლა ვნახოთ დალუქვის საკითხი. თავარი არის დალუქვა. ყუთი იყო დალუქული, რასაკვირველია. ეს დალუქული ყუთი გადატანა ხდებოდა კანონის სრული შესაბამისობით, ხდებოდა ბანკში შეტანა ამ თანხისა, შემდეგ ხდებოდა გახსნა, დათვლა და ფაქტობრივად ხდებოდა ანგარიშზე დასმა და განაწილება სრულიად გამჭვირვალედ. ისაც ფილმში წერი, ის არის ნათქვამი, არის აბსოლუტურად არასწორი და სამწუხაროდ თქვენ ეყრდნობით ამ შემთხვევაში არასწორ ინფორმაციას. მოდით ჩვენ კიდევ გვყავს სტუმრები, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აი ამ გამოძიების ავტორი ფილმის ჩვენთან დღეს არ არის, მისი დასახელებული მიზეზი არის ის, რომ ქალაქში არ იმყოფება, ასევე არ არის ჩვენთან ერთად იმ განცხადების ავტორი, ვის საფუძველზეც მოკლედ საქმე აღიძრა, ამიტომ გამოვიდა რომ ქეთი მარტო პასუხობს ამდენ კითხვას, მაგრამ მადლობა მას რომ არის ჩვენთან ერთად ის მაინც ორგანიზაცია ყოფილიყო ამ სტუდიაში, კიდევ ერთხელ გვიწევს ამის გამეორება. დღეს მთელი დღის განმავლობაში ველოდებოდით პასუხს და დილით უკვე საბოლოოდ გითხრეს რომ არ მიიღებენ გადაცემაში. ჩემთვის მაგალითად ეს ძალიან ბევრ კითხვას იწვევს, რატომ არ მოვიდნენ აქ მაშინ როდესაც მათ შეიტანეს განცხადება და მე ამას მეორედ ვამბობ უკვე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია გადაცემაში არ გინდას მონაწილეობის მიღება იმ საქმეზე, რაზეც შენ მიერ აღზრულ საქმეზე დასმულ საკითხზე მოკლედ ასეთი რეაგირება მოხდა. თეატ დარჩია მოცეკვავე ქორეოგრაფი, ჩართვაში ცოტა ხანში ნიკოლოზ რაჭველი, საზოგადოება კითხვები აქვს, ნახოთ თვითონ იავნანას მეგობრებს და ამ საქველმოქმედო აქციებშიც აქტიურად ჩართულ ადამიანებს რა პოზიცია აქვთ, რა კითხვები აქვთ, ქალბატონ თია. გამარჯობა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ რა სიტყვით აი ამ სკანდალზე, რომელიც მე მგონი ყველაზე ცნობილი ერთ-ერთი ფონდის, საქართველოს მოქმედი ფონდის ირგვლივ შეიქმნა. მოგესალმებით პირველ რიგში. მე გისმენდით ძალიან
ყურადღებით გისმენდით და მივხვდი რომ თავარი მოქმედი პირები დღეს არ არიან. მე მივხვდი რომ საერთოდ რა შუაში ვარ მე აქ არ ვიცი, მაგრამ რადგან მომიწვიეთ და ჩემი აზრის დაფიქსირება მთხოვეთ, ამიტომ ჩვეულებრივი რიგითი მოცეკვავის ხელოვანი ადამიანის ას დავაფიქსირებ ჩემ პირადად დავაფიქსირებ ამის შესახებ ფაქტი ის არის რომ აბსოლუტურად ყველა ჩემიდან დაწყებული ყველაზე მაღალი რანგის მომღერლებით და მუსიკოსებით და ხელოვანი ადამიანებით დამთავრებული აბსოლუტურად ყველა შეურაცხყოფილია იმიტომ რომ ჩვენ ცილი გვწამეს ყველას ბატონი პაატას თამადობით რომ ტყუილში ვიღებდით მონაწილეობას მე კი არ უნდა ვიყო ვთქვათ ბატონი პაატას დამცველი ამ შემთხვევაში არაჩვეულებრივი ადვოკატი ყავს როგორც ეხლა მოვისმინე ამ ადამიანის საუბარი და მივხვდი რომ მას მართლაც კარგი დამცველი ყავს და ჩემი დაცვა მას არაფერში არ ჭირდება მაგრამ მე ვთვლი რომ თითოეული ქართველი თითოეული ხელოვანი ადამიანი მოაზროვნე ადამიანი დღეს უნდა იმაღლებდეს ხმას და აი ამ საშინელების და მარაზმის წინააღმდეგ აუცილებლად აიმაღლოს ხმა რადგან არავინ არ ვართ დაცულები იმისგან რომ ხვალ თქვათ იგივე ცილისწამების მსხვერპლები არ გავხდებით ჩვენ გადაუმოწმებელი შეუმოწმებელი დაუმტკიცებელი ფრაზები შეურაცხყოფელი გამონათქვამები უბრალოდ ჩემი მოკრძალებული აზრით ჟურნალისტური გამოძიებიდან დაწყებული ფილმების გადაღებით დამთავრებული აბსოლუტურად ყველა ბევრად უფრო კორექტულები უნდა ვიყოთ და ბევრად უფრო ადამიანურები იმიტომ რომ ეს ერთი ხელის მოსმით ადამიანის განადგურება მისი მორალური განადგურება მე რომ მკითხოთ ჯობია რომ მივაყენოთ კედელთან და დავხრიტოთ ეს კაცი. თქვენ რას უკავშირებთ მთელ ამ პროცესს შეგიძლიათ გითხრათ რაიმე ეჭვებს აღგიძრავთ რატომ შეიძლება ცილისწამება ახსენეთ თქვენ მიგაჩნიათ რომ ეს არის ცილისწამება. ეს არის ცილისწამება ეს არის ძალიან ცუდი რამ რომელიც უბრალოდ კლავს ადამიანს თუ გადაიტანა ამ ადამიანმა ეს ტკივილი და ეს განცდა იმიტომ რომ მას მხოლოდ სიკეთე ამოძრავებდა დარწმუნებული ვარ ამაში და ეჭვიც არ მეპარება არც ერთი თუმცა ჩვენ საუბრობთ აი როდესაც თქვენ ცილისწამება ახსენეთ ნუ თქვენ გაქვთ რასაკვირველია უფლება რომ გააკეთოთ შეფასება კონკრეტულ წერილთან დაკავშირებით კონკრეტულ ფილმთან დაკავშირებით მაგრამ ერთი დეტალიც არის რომ საქმე არის აღძრული სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული ანუ ოფიციალური საქმე აღიძრა ჭორის დონეზე აღიძრა საქმე ეს უკვე სირცხვილია მე რომ მკითხოთ არც ერთი საბუთი არ არსებობს იმის რომ ეს ადამიანი არის გამფლანგველი ან მიმთვისებელი იმ ფულის რომელიც ქართველმა ხალხმა შეიძლება ბოლო 1 ლარიანი გადარიცხა ეს ხო უბრალოდ ქალბატონ თეა რომ გამოძიება ვერ დადებს ვერაფერს საწინააღმდეგოდ პაატა ბურჭულაძის კეთილსინდისიერების დარწმუნებული ვიდრე საკუთარ თავში. იმიტომ რომ მე ვიცნობ იმ ხალხს თეონა ჯორბენაძედან დაწყებული, ნიკოლოზ რაჭველით დამთავრებული. მე ვიცნობ აი იმ გარემოს, რაშიც ეს ყველაფერი ტრიალებდა და დუღდა სიკეთით და სიყვარულით და აი ამ ხალხის უბრალოდ აი ამ ერთ ჭუჭყიან ტალღაში მოყოლა და ერთიანად გადათელვა უბრალოდ ყველაზე კორექტულად რო ვთქვა უბრალოდ არ შეიძლება. იმიტომ რომ ხალხს სურვილიც კი აუხდება იმის, რომ საერთოდ სიკეთე აკეთოს. აი ამ ფაქტის მერე. თეა დარჩია იყო მოცეკვავე ქორეოგრაფი ახლა ჩვენთან ჩართვაში. მოდით გადავიდეთ ვიდრე სტუდიაში დავუბრუნდებით ნიკოლოზ რაჭველთან. ჩვენთან ერთად არის ის ახლა საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი, ასევე იავნანას მეგობარი ნიკა. გამარჯობა. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მაინტერესებს თქვენი აზრი. გასაგებია უკვე განწყობა. ჩვენ გვაქვს ხარდამჭერი განცხადებაც პაატა ბურჭულაძის, რასაც თქვენ საწერთ ხელს. აი რა იწევს თქვენ ასეთ რწმენას კონკრეტული ადამიანის მიმართ? არის რაღაცა კითხვები და ჩვენ ახლა ამ კითხვებში გარკვევას ვცდილობთ აქ, მაგრამ თქვენ ამ კითხვების გარეშეც გჯერათ რომ პაატა ბურჭულაძე არაფერში არ იქნება დამნაშავე. ნუ ჯერ ერთი
მე ვთვლი რომ პაატა ბურჭულაძე არაფერში იქნება დამნაშავე ეს იმ ადამიანებისთვის ძალიან ადვილად ასახსნელია ვინც ოდნავ მაინც ერკვევა ფონდის და საერთოდ დაწესებულებების და ინსტიტუციების მოწყობაში მათ წარმოებაში საქმის არა მარტო შემოქმედებით, არამედ ფინანსური. იცით, მე უკვე 10 წელია ხელმძღვანელობ ორგანიზაციას, რომელიც გაცილებით უფრო მრავალრიცხოვანია ვიდრე ფონდი იავნანა და მე ვიცი რა რისი საშუალება აქვს ორგანიზაციის ხელმძღვანელს და რისი არა. იცით, ამიტომ ის ნაწილი ესე ვთქვათ, არა მორალური ნაწილი, არამედ ესეთი ფინანსური თუ ესე ვთქვათ, იურიდიული ნაწილს რაც შეეხება, იცით, ისეა კანონები განსაკუთრებით ბოლო წლების და პრინციპში 7-8-9 წლის განმავლობაში, რომ იმდენი შემოწმება ხდება, იმდენი აუდიტორული ესე ვთქვათ, სავალდებულო და არასავალდებულო პროცესებს გადის მიმოქცევა ფინანსური ნებისმიერ ორგანიზაციაში, რომ პრაქტიკულად ეს შეუძლებლად იცით რა არის ჩვენ მაინც იმ ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც ეს საბჭოთა მეხსიერება ჯერ კიდევ სისხლში აქვს, ჩემ თაობასაც კი დარწმუნებული ვარ, ჩემს ქვევით თაობას ეს არ აქვს. და ამიტომ თავისთავად ეს რაღაცა ესეთ ორგანიზაციებში, ესეთი ცილისწამებლური განცხადებები იქ რაღაც თანხების მითვისება ხდებოდა, ეს მხოლოდ ამ რაღაც მეხსიერების შედეგია, თორე იცით, რაღაც ეტაპზე იმდენ შემოწმებას გადის ეს ჩვენი ყველა ორგანიზაცია, რომ თუ კი რამე საეჭვო ხდება, ამ საეჭვო წერს დასკვნას და აუდიტორული კომპანიები, შემდგომში ამას იკვლევს კიდევ. რა თქმა უნდა, მე ყველაფერი ელექტრონულად ხდება, ეს ხო ყველა მიცის. უბრალოდ რა არის, იცით, ძალიან ადვილია ემოციურად აყვე განწყობას, ჭორს და რაღაც ინფორმაციას, რომელსაც თავს გახვევენ. ნიკა, საინტერესოა თქვენთვისაც ეს კამპანია პაატა ბურჭულაძის წინააღმდეგ. ბატონო ადვოკატი, რომელიც ახლა ჩვენთან სტუდიაში ამბობდა, რომ პროკურატურამ ძალიან სწრაფად მოახდინა, უჩვეულოდ სწრაფად რეაგირება შესულ საჩივარზეო. აი თქვენ რა ეჭვებს აღგიძრავთ ეს ყველაფერი? ამას წინ უძღოდა ის, რომ პაატა ბურჭულაძე ძალიან ცოტა ხნით, მაგრამ იყო პოლიტიკაში, ის მონაწილეობდა საპარლამენტო არჩევნებში, შემდეგ წავიდა პოლიტიკიდან. თქვენ დამიშვით კითხვა რომელშიც ძალიან ბევრი პასუხი შეიძლება უკვე არსებობს. უბრალოდ რა არის, იცით, ისევე როგორც მე ვთვლი, რომ პაატა ბურჭულაძეს პერსონალურად წამებენ ცილს, მე არ მინდა რომ ვიკადრო ზუსტად ისეთივე საქციელი, როგორცაც ცილის მწამებლები. ამიტომ მე არავის არ დავწამებ ცილს, რაშიც არ ვარ ღრმად დარწმუნებული. ძალიან მინდა რომ ჯეროდეს, რომ ეს არის რაღაც შემთხვევითობა. თუმცა ვიცნობ რა ამ საქმეს არც თუ ისე შორიდან, ვინაიდან მე და თეო ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ამაზე, მე დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც ინტერესები ან რაღაც ყოველ შემთხვევაში თუნდაც ის, რომ საქმე ეხება ძალიან ცნობილ ადამიანს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ცნობილს და უაღრესად ღვაწლმოსილს. ეს ცალკე თემაა, საერთოდ როგორ ვექცევით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ჩვენ ადამიანებს. არც ილია ჭავჭავაძისთვის ნასროლმა ტყვიამ გვასწავლა ჭკუა და არც ფიროსმანის, ესე ვთქვათ, კიბის ქვეშ შიმშილით სიკვდილმა. არ ვსწორდებით ეს ჩვენმა ქვეყანამ უნდა ვიცოდეთ, რომ ადამიანებს, ვინც იღვაწა და დღესაც აკეთებს საერო საქმეს და შენი ქვეყნის, არც თუ ისე დღეს იდეალურ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნის, როგორც ეკონომიკურად, ისე სოციალურად და ისე საერთოდ საერთაშორისო იმიჯის კუთხით, აი ესეთი ქვეყნის ერთეულები, რომლებიც მთელ მსოფლიოში თავისი საქმით საქართველოს სახელს უკეთებენ და თავის სამშობლოში ამდენი სიკეთის გარდა აი მსოფლიოში აღიარებული ადამიანები ჩამოყავთ წარმოუდგენლად ძალიან დიდ კულტურულ საგანმანათლებლო ეპოქალური მნიშვნელობის საქმიანობას აკეთებენ ქველმოქმედების გარდა, აი ესეთ ადამიანებს კიდევ ერთხელ ვესურვით ტყუას უკვე 21 საუკუნის დასაწყისში, ხო? ეს ნაწილიც ძალიან გულს მტკენს, იმიტომ რომ მე ვიცი რა არის ეს და დავასრულებ ჩემს გამოთქმას. მე ძალიან მინდა რომ ყველას, ვინც ტელემაყურებელია და ვინც ესე ვთქვათ, ნეიტრალურად გვიყურებს ახლა თუნდაც დღეს. მე მესმის, ყველა ფიქრობს, ჩვენ ძალიან გვიყვარს პაატა ბურჭულაძე და მე დარწმუნებული ვარ, ქართულ ხალხსაც ძალიან მიყვარს თავისი ძვირფასი მომღერალი, მაგრამ მე უბრალოდ ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ საზოგადოება შინაგანად ირწმუნოს
რომ პაატა ბურჭულაძე არის ის ადამიანი, რომელსაც ნამდვილად არ ჭირდება ისეთი ცხოვრება და კარიერა აქვს გამოვლილი და ის ეხლაც ისეთ შემოქმედებით პროცესებშია სოფლიოში ჩაბმული და მე ამ სფეროს და შემოსავლებსაც ვიცნობ. პაატა ბურჭულაძე არ არის ადამიანი და მით უმეტეს მის გარშემო კიდევ ის ხალხი, ის რამდენიმე რაღაც საოცრად რუდუნებით და გადაყოლილი საქმეზე ადამიანები არ არიან ის ადამიანები, ვისაც ჩვენი ყულაბაში ჩაგდებული ხუთთეთრიანი, ერთლარიანი თუ ტელეფონით შეწირული თანხები იმისათვის ჭირდებოდეს, რომ მათ უკეთესი პირობები შეიქმნას. ნიკოლოზ რაჭველი ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი. ეთერისთან გადავიდეთ, მოდით ვინაიდან კი ბატონო, ერთი რამ მინდა ვთქვა, ვინაიდან მარტოა, როგორც მარტო წამებლებიდან იყო გარკვეული ემოციები რესპონდენტებში, ისინი პაატა ბურჭულაძის მეგობრები არიან და ეს აბსოლუტურად გასაგებია, რაღაც ფინანსურ დეტალებში არ შედიოდა. თუმცა თქვენც გქონდათ სტატიაში რამდენიმე ფრაზა, ერთი მე წავიკითხე მაგალითად, პაატა ბურჭულაძე გულწრფელი როგორც ჩანს მხოლოდ სცენაზე იყო. აქ იყო ავტომობილების საკითხიც. კი, ავტომობილების საკითხი მე გამორჩა, მადლობა რომ გამახსენეთ პირადად პაატა ბურჭულაძე გადაადგილდებოდა. დაბეჭდილი პრაიმ ტაიმში მაგ ავტომობილების რომელზედაც. რა მინდა ვთქვა, ანუ თვითონ სიტყვას მით უმეტეს ჟურნალისტის თქო ძალიან დიდი ძალა აქვს მეთანხმები თამაში. ანუ აი ეს ფრაზა რომ პაატა ბურჭულაძე გულწრფელი როგორც ჩანს მხოლოდ სცენაზე იყო, ამას საქმიან ნაწილთან აქვს თუ არა რაიმე კავშირი? თუ ეს უბრალოდ თქვენი დამოკიდებულება იყო, რატომ გეკითხებით ამას? თეო ჯორბენაძემ თქვა რომ ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გქონდა პრაიმ ტაიმთან და გაოგნებული ვიყავით, როდესაც უცებ ეს ყველაფერი ამ ფორმით დავინახეთ. ხო, იცით რა, ეს გაუგნებულები ჩვენც ვიყავით, როცა ის დოკუმენტები ჯერ ვერ მივიღეთ და მე რაც მივიღეთ ის იყო სრულიად ისე გაკეთებული, რომ ვერაფერი ვერ გავიგეთ შიგნით, ვერც ჩვენმა ბუღალტერმა გაარკვია და სანამ ბოლოს პროფესიონალ აუდიტს არ მივმართეთ, მანამდე ვერაფერი ვერ გაირკვა ამ დოკუმენტებზე. მე მესმის პაატა ბურჭულაძის მეგობრების, ისინი ძალიან ემოციური გამოსვლა ჰქონდათ, მაგრამ ჩვენ ახლა სცენაზე არა ვართ ხო, ბუნებრივია, ჩვენ განვიხილავთ კონკრეტულ საკითხს და ამ კონკრეტულ თემაში არის კონკრეტული კითხვები. კიდევ ერთხელ ვისაც ძალიან უჭირს აღქმა, წაკითხვა და შინაარსის გამოტანა, იქიდან რაზედაც ვსაუბრობთ, კიდევ ერთხელ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ფონდში არსებული ანგარიშები და ფინანსები უნდა იყოს ჩაშლილი. ანუ თითოეულ თეთრს უნდა ეწეროს, ეს გაიხარჯა დაუშვათ ავტომობილში, ეს გაიხარჯა ანუ უნდა იყოს მითითებული რაში დაიხარჯა. მე რო ფულს ვიხდი, მე უნდა ვიცოდე ჩემი ერთი თეთრი სად წავიდა. ეს არ არის დოკუმენტებში და ჩვენ აუდიტმა, როგორც გითხარით ნიკოლოზ ბაკაშვილმა, რომელსაც თხოვეთ დახმარება ამ დოკუმენტების შესწავლა, დაგვიდასტურა და მისი დასკვნაც მიდევს აქ, სპეციალურად წამოვიღეთ, თქვენც გაეცნობოდით, დაბეჭდილი გქონდა ჩვენ ეს იმაში, რომ არ არის ჩაშლილი კონკრეტულად რაში დაიხარჯა თანხები. ბოდიში კიდევ ერთი ბოდიში გვერდიაო არა, ხო და რომელი საუკუნეში ვართ, შუა საუკუნეებია, რომ 1000-ობით გვერდია? არსებობს თუ არ არსებობს საბოლოო ჯამში? მე ეს 1000-ობით გვერდი ხო შეიძლება? აღიხსნით ამას ყველაფერს თუ შეიძლება. არა, იცით ჩვენ ბევრი დრო არჩევა ფინალისტები უნდა წავიდეთ. უთმობთ დროს ჩემი წერილების განხილვას, რომელიც ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს, რატო არ არის ჩაშლილი ვარიანტი დოკუმენტებში და კომერციული თქვენ რომ ახსენეთ, ახლა წავიკითხეთ და იმას ვქენ, რომ ეკონომიკური საქმიანობიდან ანუ კომერციული თანხებიც, რადგან ის საქველმოქმედო ფონდში არსებობს, უნდა მიმართული იყოს მარტო ქველმოქმედებისკენ და კანონი არ ითვალისწინებს მის გამოყენებას რაიმე სხვა მიზნით. მოდი აგიხსნით ეს ბატონო. მოკლედ ბატონო ძალიან კარგად არის ეს ყველაფერი ჩაშლილი, ხო თქვენ როგორ გეკადრებათ ეს ერთი წუთი თუ შეიძლება. ეს აქვს შემოსავლების სამსახურს, ეს აქვს შემოსავლების სამსახურის დოკუმენტი მე მაქვს, თქვენ გააქვთ? როგორ არა გვაქვს? გვაქვს ჩვენ შემოსავლების სამსახური, ეს აქვს პროკურატურას დღეს და პროკურატურა აწარმოებს საბუღალტრო ეს 1000-ობით ფურცელი როგორც თქვა, ეს აქვს პროკურატურას დიახ, პროკურატურამ ამოიღო დაახლოებით თუ არ ვცდები 100 ტომი ამ იმის საბუღალტრო მასალების წაიღო და პროკურატურა შევიდა და ამოიღო, ჩვენ ვერ გასაკვირველია, მაგრამ თქვენ გქონდათ შესაძლებლობა ამის ეს მიმოწერაც ამას ადასტურებს, მაგრამ რა კითხვა დამესით უკაცრავად? ამ 1000-ობით ფურცელთან დაკავშირებით მაინტერესებდა. ეს არსებობს ნამდვილად, სადაც ყველაფერი არის დაწერილი, ეს არის დეტალურად ყველაფერი, ყველა ციფრი, ყველა არის თუ არა შესაძლებელი მაგალითად
ჟურნალისტებს აი კონკრეტულად კეთის ხელი მიუწვდებოდეს ამ მასალებზე და რატომ ვერ საქმე ის არის რომ ეს ყველაფერი ახლა დევს პროკურატურაში ამ სულში და პროკურატურაში დევს ეს ყველაფერი და რომ მოგენდომებინათ ესე იგი მაშინ როდესაც ქალბატონმა თეონ შემოგთევაზე არაფერი პრობლემა არ იქნებოდა ეს და მიიღებდით ამ ინფორმაციას. ბოდიში თმა არის თქვენ რაღაცა ნაწყვეტები რო გაქვთ ამოღებულია მიმოწერი და თქვენ ფიქრობთ რომ ეს საერთო სურათია? არა, საერთო სურათი არის ერთი რომ წინა დამაჯერებელ ძალიან გთხოვთ დამაჯერებელ განცხადებებს ნუ გააკეთებთ იმისგან რაც თქვენ იცით, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ცოტა. თუ შეიძლება პირველ რიგში მე არა ვარ ჩვეული, იმიტომ რომ ეს პროცესებზე რო გამოდივარ სასამართლოში მე როცა საუბრობ მოწინააღმდეგე ხარი მისმენს და შემდეგ უკვე მე უსმენ მას. ეს ერთი და მეორე ფაქტი არის სახეზე რომ წინა დღით ის გთავაზობთ რომ ყველა დოკუმენტს მოგაწვდით და მეორე დღის შუა დღეს თქვენ აქვეყნებთ წერილს რომელშიც არის არასწორი შუა დღე რომელია თქვენ თუ შეიძლება გაზეთი გამოდის ორშაბათს დილით და შუა დღეს რომელია? კი ბატონო, აი 14 საათსა და 30 წუთი არის გამოქვეყნებული 28 ივლისს აგერ ამას ყველაფერი. ეხლა მე ერთი რამე თუ შეიძლება თქვა გამოქვეყნდა სტატია რომელიც მიგაჩნიათ რომ ძალიან სამართლოა მაგრამ მომდევნო ერთი კვირის თავზე არ იყო შესაძლებელი რომ კეთის ყველაფერი იყო შესაძლებელი თუ იქნებოდა სურვილი მაგრამ როდესაც გამოქვეყნდა უკვე სტატია უკვე მხარეს აღარ ქონდა ამის სურვილი როგორც ჩანს ჩათვალეთ რომ აღარ მიცემ ეს ერთი მომენტია რა საინტერესოა ეს ინფორმაცია დამიმალეს ესე იგი უკაცრავად ინფორმაცია დამიმალეს ხო ესე იგი არავითარი ინფორმაცია არა ესე თქვით ახლა თქვენ რომ მხარეს არ ქონდა მოდი დაასრულე და ეს ბლოკი ერთი რამე მინდა თქვა უბრალოდ რომ აი თქვენ ბრძანეთ და მე კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ სიძულვილის ენას რომელიც განსაკუთრებით ფილმშია გამოხატული რომ მიანანით მიძინებული სინდისი და მითვისებული მილიონები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ როდესაც ადამიანი ობიექტურად წერს რამეს ესეთი ესე იგი გამონათქვამი არ უნდა დაუშვეს ეს არის სიძულვილით დაწერილი წერილი ეს არის სიძულვილით გადაღებული ფილმი თუ შეიძლება ფრაზა წამიკითხეთ ბრძანებთ რომ ესე იგი გულწრფელი მხოლოდ სცენაზე არის სიძულვილის საწაიკითხეთ რომელი სიტყვა ეს არის არაობიექტურობა და ჩემი აზრით არაობიექტურობა შეიძლება სიძულვილის ენა სადაა თუ შევალთ პოლემიკაში ერთი რამე მინდა თქვა რომ დანაშაული არ არსებობს ამ შემთხვევაში ამას სრული პასუხისმგებლობით ვამბობ მეორე ეს ქმედებები რომელიც არის ურთიერთშეთანხმებული და ფილმის ავტორები იქნებიან ეს ახალგაზრდა ეს არასამთავრობო ორგანიზაცია თუ პროკურატურა თუ ასე შემდეგ ერთობლივი თავიანთი ქმედების უდიდეს ზიანს აყენებენ ქართულ კულტურას ეს მინდა თქვა და ეს იქნება ამ საქმის გაგრძელება ამავე მიმართულებით ეს იქნება სამართლიანი ქართული ვერაფერს პროკურატურა ვერ იპოვის ამ დოკუმენტებში რაზეც მიედავება შეუძლებელია მიზანია დისკრედიტაცია არის ძირითადი მიზანი შესაძლებელია დასჯაც მაგრამ ეს იქნება უკვე აქვს ორი წინადების შესაძლებლობა შეუძლია არა მე მხოლოდ თქვი რომ მე კითხვები დავსვი და მეგონა პასუხები გექნებოდა და აღმოჩნდა რომ ჩემი წერილების გარდა არაფერი არ გაქვთ და მიმოწერის დიდი მადლობა შეიძლება ერთ წინადებას ვთქვით პასუხები გვაქვს სათარი მოგეტანათ მაგისთვის მოხვედით რომ ეკითხები დამესახე გეპასუხოთ რა ვიცი. კარგი, მადლობა ჩვენი სტუდიის დიდი მადლობა მინდა გითხრათ. რომ პაატა ბურჭულაძე მალე ჩამოვა საქართველოში და ის იქნება ჩვენი რომელიმე გადაცემის სტუმარი იმისთვის რომ თავად უპასუხოს ამ კითხვებს ის ახლა არის ყოფილი. გულის დაწყვეტით უნდა ვთქვათ რომ ორგანიზაცია რომელმაც შეიტანა პროკურატურაში ეს საჩივარი კარგი იქნებოდა რომ დღეს ამ გადაცემაში ყოფილიყო წარმოდგენილი. კეთის ძალიან დიდი მადლობა თოსოს ძალიან დიდი მადლობა ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით უკვე მედია ბაზარზე არსებულ ვითარებას განვიხილავთ ჩვენს კოლეგებთან ერთად. მაშასა ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ პირველებს უყურებთ. თემა, რომელზეც ვისაუბრებთ, თქვენთვის უკვე ცნობილია, შევეხებით მედიაში მიმდინარე პროცესებს, უფრო მეტად ფინანსური კუთხით და მოვიწვევ სტუდიაში ჩვენ სტუმრებს ნანა აბურჯანიძე, ტელეკომპანია პირველის კომერციული დირექტორი, ნანა საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. ნინო ჯანგირაშვილი, ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი, საღამომშვიდობისა. ნათია კუპრაშვილი, რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი, მოგესალმებით ნათია, დიდი მადლობა გადაცემაში. გამარჯობა ძვირფასო სტუმრებო, მადლობა რომ მოგზანდით. ეს ის თემა, რომელიც თითქოს ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს, რომ მხოლოდ ტელევიზიების ინტერესის სფეროა, თუმცა მე ნინოს მინდა ვკითხო, საზოგადოებას ავუხსნათ პირველ რიგში, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი მათთვისაც? მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მნიშვნელოვანია და რატომ? საქართველოში
მას შემდეგ რაც არსებობენ დამოუკიდებელი ტელევიზიები, დავდივართ ერთ მოჯადოებულ წრეზე. ქართული ტელესივრცე ვერ გათავისუფლდა პოლიტიკური ფულისგან, მეორე მხრივ პოლიტიკური ფული იწვევს ანგაჟირებულობას, შეკვეთებს და ასე შემდეგ. ანუ ვერ შედგა პრაქტიკულად ერთეული გამონაკლისების გარდა საქართველოში დამოუკიდებელი მედია იმ თვალსაზრისით, რომ ის იყოს ფინანსურად მდგრადი, ბაზარი იყოს ჯანსაღი, ის საკუთარი შემოსავლებით არსებობდეს და საბოლოო ჯამში ეს იწვევს, აი მაყურებლისთვის შეიძლება ეს იყოს რაღაც განყენებული თემა, რა კავშირი აქვს ამას მასთან უშუალოდ ზუსტად ეს იწვევს, როდესაც მედია არის ფინანსურად გამართული, მდგრადი, არსებობს სარეკლამო შეკვეთით და იმ ხარისხიანი პროდუქტით, რასაც ის ქმნის და ამ ხარისხიან პროდუქტში იგულისხმება ზუსტად ობიექტური ინფორმაციაც, აი ეს პირდაპირ კავშირშია იმასთან, რომ ბაზარი იყოს თავისუფალი. დამკვეთთან, თავარ დამკვეთთან ვინც უნდა იყოს მაყურებელი და აქედან უნდა შემოდიოდეს ფული, ანუ ბაზარი უნდა იყოს ჯანსაღი. ამიტოა, რომ საქართველოში მედია დღემდე მისი დიდი ნაწილი არის ვიღაცის დოტაციის ქვეშ, ზოგი სახელმწიფო ბიუჯეტის და ესეც მახინჯი ფორმით ვიღაც პოლიტიკოსის, ვიღაც რაღაცა კორპორატიული ჯგუფის და რაღაც ინტერესების მხრიდან ფინანსდება და ამიტომ გვაქვს ჩვენ ეს დაუსრულებელი პრობლემა და სამწუხაროდ მუდმივად წარუმატებლად სრულდება ის მცდელობები, რომ ეს ბაზარი იყოს თავისუფალი, იყოს თავისუფალი კონკურენცია და რეალურად დამოუკიდებელი მედია მივიღოთ. აი ის პროცესი, რაც მოხდა ახლა პარლამენტში და მათ საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელსაც აქვს ისედაც 50 მილიონიანი დაფინანსება ბიუჯეტიდან, მისცეს კიდევ საშუალება, რომ კომერციულ ტელევიზიებს წაართვას თანხები და ბაზრიდან წაიღოს კიდევ უფრო გააუარესებს დამოუკიდებელი მედიის მდგომარეობას ამ ქვეყანაში. მაყურებელს როგორ წაართმევს საზოგადოებრივი მაუწყებელი რაღაც წილს კომერციულ არხებს? კი ბატონო, აგიხსნით, ჯერთი ავტომატურადაც წაართმევს ზედმეტი ძალისხმევის გარეშე, ვინაიდან გაჩნდება რაღაც ახალი გასაყიდი სივრცე, ხო? და ავტომატურად რაღაც ნაწილი დამატებითი კონკურენტი შემოდის. და სულ რომ ხელი არ გაანძრიონ, რაღაცა დოზით მაინც წავა იქ რეკლამა. თუმცა მას აქვს ძალიან დიდი უპირატესობები, რომლის გამოყენების შემთხვევაში ერთი რომ შეუძლია ძალიან სერიოზული მოთამაშე გახდეს ამ ბაზარზე და მეორე მას აქვს ინსტრუმენტები, რომლის გამოყენებითაც მას შეუძლია არაკეთილსინდისიერი მოთამაშე გახდეს და არ გააკეთოს თავისი საქმე იმდენად, რამდენადაც გააფუჭოს ხვისი საქმე, მაგალითად დემპინგით. მან რომ მოინდომოს, რომ უბრალოდ იყოს მავნებელი, მას აქვს ამის საშუალება, რომ უბრალოდ იყოს მავნებელი. მოტივაცია არის მიხედვითაც უმრავლესობა იღებს ამ გადაწყვეტილებას. ეს არის რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს დაეხმაროს თუ უბრალოდ პრობლემები შეუქმნას კერძო ახლა უკვე ეჭვები ჩნდება, იმიტომ რომ იცით როგორ ცდილობენ წარმოაჩინონ, აი ჩვენ ბევრი დისკუსია გვქონდა. თითქოს ეს არის რაღაც უწყინარი გადაწყვეტილება და საზოგადოებრივ მაუწყებლის ხალხი იცით რას ამბობს, რომ ეს ბევრი თანხა კი არ არის, კაცო. უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ რაღაც პულსზე ხელი გვეჭიროს, კომპანიებთან გქონდეს კომუნიკაცია, ჯერ რატო უნდა გქონდეს საზოგადოებრივ მაუწყებელს კომპანიებთან კომუნიკაცია, მან ყველასგან დამოუკიდებელი უნდა იყოს და ყველაზე ნეიტრალური ნიუსი უნდა აწარმოოს, ხო? და ჟურნალისტების მეტი მოტივაცია იქნებაო და წახალისება. ანუ იმდენად სუსტი არგუმენტებია ეს ყველაფერი და მოტივაცია რითი? თანხობრივად რეკლამო შემოსავალი, როდესმე ასახულა მაინც და მაინც ისიც როგორ რაღაც არის, რომ ისინი ვერ ამბობენ მაინც და მაინც ეს მნიშვნელოვანი არა, ჯერ ერთი არასახულა და იქ კიდე ხელფასები როგორ ნაწილდება ეს მარადიული თემაა და სხვა თემაა, მაგრამ ისინი ვერ ასაბუთებენ კონკრეტულად რა თანხა უნდათ ერთი წამი დავასრულებ და რატო არის ეს თანხა ასე არსებითად მნიშვნელოვანი. და აი ამიტომაც ჩნდება ეჭვი, რომ იმდენად საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმის გასაკეთებლად კი არ მოხდა ეს, არამედ სხვების საქმის გასაფუჭებლად და რაღაცა ცუდი განზრახვაა და აუცილებლად უნდა ვთქვა კიდე ერთი რამ, აი ამ საკომიტეტო განხილვების დროს უმრავლესობის ძალიან ბევრი წევრი იდგა საღ პოზიციაზე და უნდა ვთქვათ, რომ წამყვან კომიტეტში საკითხი ჩავარდა არც ერთმა წევრმა ხტომაზე მყოფი 14 წევრიდან მხარი არ დაუჭირა ამ გადაწყვეტილებას და აი ამაზე მე კიდე მე მაქვს 6 დეპუტატის სია, ვინც არ მისცა ხმა საბოლოოდ უმრავლესობიდან ირაკლი აბუსერიძე, რევაზ ზარველაძე, რომან კაკულია, ლევან კობერიძე, გიორგი მოსიძე, კახა ოქრიაშვილი.
საინტერესოა. დანარჩენებმა გადაიფიქრეს როგორც უნდა ნახოთ, ძალიან საინტერესოა, ვინ მისცა ხმა, ამას აუცილებლად ჩაუღრმავდები. ანუ იცით რაზე იყო იქ საუბარი, რომ ეუბნებოდნენ დეპუტატები, რომ მოდით დავანებოთ კომერციული ტელევიზიების მინდორზე, ნუ გადახვალთ. თუ თქვენ აი რა თანხა გჭირდებათ, გითხარით და იქ და ბიუჯეტი გაგიზარდოთ. არის ამის საშუალება, მაგრამ არა. მათ უნდათ მაინც და მაინც სარეკლამო დროის გაზრდა და აი ეს არის ძალიან საერთო. მოდით ვკითხოთ კომერციული ტელევიზიის კომერციულ დირექტორს დამოუკიდებელი არხის მე ხა ვეცდები დისტანცირდა იმიდან რომ ჩვენ ერთი კორპორატიული ინტერესი შეიძლება გქონდეს ნანა რატომ არ შეიძლება აღიქვას ეს ახლა ჩვენმა მაყურებელმა იმ კონტექსტით რომ თქვათ იგივე TV პირველს ახლად შექმნილ მაუწყებელს რომელსაც აქვს უკვე თავისი წილი ბაზარზე აქვს ამბიცია აქვს ჯანსაღი ამბიცია აი ამ თემასთან დაკავშირებით აქვს ერთადერთი мотиваცია რომ ეშინი ახალი კონკურენტის აი რატომ არ უნდა აღვიქვათ ეს ასე პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს და ჩემთვის უცხოარი ამ გარემოში თქვენს გვერდით ყოფნა, ასე რომ ჩვენთვისაც. ამიტომ ეს ჩემთვის რაღაცა სიახლეა. ეხლა რაც შეეხება თვითონ საკითხს, ანუ ჩვენ კონკურენციის არ გვეშინი არც ერთი წამით და ჩვენი გამოძახილი ამ ცვლილებებზე არ არის ის, რომ ჩვენ გვაშინებს საზოგადოებრივი მაუწყებლის, ვთქვათ, ის სარეკლამო შემოსავალი, რაცილსაც ის წაიღებს ჩვენგან. ეს არ არის ჩვენი არგუმენტები, იმიტომ რომ მე პირობას ვდებ თქვენს წინაშე და არხის წინაშე და ჩემი დამკვეთების წინაშე, რომ მე არც ერთ თეთრს არ დავუთმობ საზოგადოებრივ მაუწყებელს და ვიქნები ძალიან კონკურენტუნარიანი ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ჩვენი რეიტინგებით ბევრჯერ დავამტკიცეთ უკვე, რომ ბევრჯერ მოვუგეთ საზოგადოებრივ მაუწყებელს და ნუ დამკვეთებიც ესე ბნელში არ იღებენ გადაწყვეტილებებს. ისინი სისტემატურად ვუგებთ თორსტებს. უმეტეს შემთხვევაში ვუგებთ. შესაბამისად დამკვეთიც ხო ხედავს ამ ინფორმაციას შესაბამისად დამკვეთიც ბრმა არ არის რომ წაიღოს თანხა თქვა გაანაწილოს შესაბამისად მაგრამ აქ ცოტა სხვა არ გეთანხმებით ნანა სხვა ვასილ მაღლაფერძის ჭკუაზე იარა მთელმა უმრავლესობა ეგ ეს სხვა საკითხია კაც თავი მე მგონია მინისტრი ამ ქვეყანაში თუ იმაზე უფრო მეტი და აი რა ბერკეტებით თუ ჩვენ აი ამ ბოდიში დავასრულებ რა შეგაწყვეტინა თუ ჩვენ აი ამ ტემპებით და აი ასეთი გზებით ვიარეთ ცოტა ხანში მივალთ იქამდე რომ ვასილ მაღლაფერძი რო დაურეკავს ახლა რეკლამა მოიტანეთ დროზეო შენი არგუმენტები ვერ დაარწმუნებს ვერავის და ჩვენ ასეთი პერიოდები გვახსოვს რა ნამდვილად გვახსოვს ამიტომ ჩემი თავარი ასე ვთქვათ მიზანი რატომაც ამაში აქტიურად ჩავერთე არის ის რომ გაიგო საზოგადოებამ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი იმდენად ქილიკით საუბრობს ნუ რა გახდა 2 მილიონია სულ რაღაც მეტი კი არ არის ბევრი კი არ არის ეს არ არის მნიშვნელოვანი თანხა ჩვენ სულ off prime-ში ვითხოვთ სულ რაღაც 3 წუთს 1 საათში ანუ ეს ყველაფერი 3 წუთი 1 საათში არის 25% თითოეულ საათში, იმიტომ რომ საათში სულ 12 წუთი გვეკუთვნის ნებისმიერ არხს სატელევიზიო. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ off prime-ის, რომელიც არის თელი სარეკლამო ბაზრის 40% off prime-ის დროს ვსაუბრობთ. ეს არ არის რაღაცა პატარა თანხები, ეს არ არის რაღაცა ესე ხელწამოსაკრავი მოცულობა რეკლამის რა. ასევე არგუმენტი იყო გარდა იმისა, რომ мотиваცია ექნებოდათ ჟურნალისტებს და ასე შემდეგ, ასევე ძალიან საინტერესო არგუმენტი იყო, რომ ეთერს გაახალისებს კომერციული რეკლამაო ჩვენს ეთერშიო არაფერი საინტერესო არ ხდებაო და აი კომერციული რეკლამა რო გაჩნდება გახალისდება ეთერიო და ნუ ეხა ეს არის ძალიან ბავშვური არგუმენტი რას ნიშნავს გახალისდება ეთერი კომერციული რეკლამით ვიცი მე მგონი ნებისმიერი არხი ინატრებდა იმ ფუფუნებას რომ არ კონდეს გადაცემები გასაჭრელი რეკლამით ნებისმიერ წამყვანი ინატრებდა ამ ფუფუნებას რომ არ უწევდეს სტუმრების გაჩერება ყველაზე საინტერესო ადგილზე რეკლამის გასაშვება და ნუ რაღაც საოცრებებს ყვებიან და ნანა სასაცილო ნანამ დაასრულა შემდეგნათიას მივცეთ დავასრულებინოთ და ვკითხოთ მაგალითად იგივე აი ამ პატარა არხის მაყურებლის სულობად განსაკუთრებით საინტერესოა არსებობს თუ არა ეს არხი რეკლამით და შესაბამისად აი ეს პროცესი აზიანებს თუ არა არხის ფინანსურ მდგრადობას შესაბამისად მაყურებლის ინტერესს რომ ჩვენგან მიიღოს აუცილებლად იმიტომ რომ ეს ლუკმა რომელსაც ამ კანონში ამ ცვლილებით საზოგადოებრივი მაუწყებელი მიიღებს ეს არ დააკლდება ლიდერ არხებს როგორც არის ვთქვათ იმედი და რუსთავი რომელსაც მიდის სარეკლამო ბაზრის ძალიან დიდი წილი ხო ეს წავა ისევ და ისევ პატარა მოთამაშეების ხარჯზე ან მზარდი მოთამაშეების ხარჯზე ესეთები როგორებიც ვართ ჩვენ კავკასია ვთქვათ
პალიტრა, რეგიონალური ტელევიზიები. ამიტომ ეს დაარტყმა მოვა უმეტესად ჩვენზე, იმიტომ რომ იქ არც ერთი დამკვეთი არ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, რომ მოაკლოს იმედის და რუსთავის ბიუჯეტს, არამედ ის დაიწყებს, ვთქვათ, რაღაცის გადანაწილებას, ვთქვათ, უფრო შედარებით მცირე მოთამაშეებში. მეგრული ფასი ახსენა ნინო. ხო, აი ფასიკიზე ცალკე თემა არის. ნახეთ, როდესაც ტელევიზიას აქვს გარანტირებულად 50 მილიონამდე ლარი, ის ფას წარმოქმნაში არის აბსოლუტურად თავისუფალი და ის არ იბრძვის შემოსავლისთვის. ხო, ან მას შეუძლია გაყიდოს დღეს 200 ლარად რაღაცა და ხვალ შეუძლია გაყიდოს 2000 ლარად, როცა ჩვენ კომერციული ტელევიზიები შესთავაზებს უფრო დაბალ ფასს და წავა ანუ მას საწყისი პოზიცია აქვს, იმდენად მომგებიან და ფორა აქვს იმ ხელა, რომ ყველაფერი შეუძლია ბაზარზე გააკეთოს. ყოველდღიური ეს სადარდებელი არა აქვს. ნათიას მინდა ვკითხო რა გავლენას მოახდენს ეს ბაზარზე, მათ შორის რეგიონულმა უწყებებს. რეგიონულმა უწყებათა ასოციაციას არ წარმოვადგენ, თუმცა რა თქმა უნდა რეგიონულმა უწყებათა მათ შორის ალიანსის რეგიონულმა უწყებათა ალიანსის დამფუძნებელი ვარ, დავაზუსტებ მაინც. იცით რა კითხვა იყო კონკურენციის ეშინიათ თუ არა? ეს არ არის ის ველი, სადაც საზოგადოებრივმა უწყებელი უნდა იყოს სხვა მედიების კონკურენტი, მისი ველი არის აბსოლუტურად სხვა ნაწილში, ეს არის კონტენტის ნაწილი და ნამდვილად ვისურვებდი, რომ საზოგადოებრივმა უწყებელი აქ იქცეს კონკურენტად. ანუ ჩვენ ვხედავთ სურათს, როცა საზოგადოებრივმა უწყებელი აბსოლუტურად გარანტირებული, ძალიან მაღალი ლუფტით შემოდის კონკურენტად იმ ბაზარზე, სადაც მას უფლებაც კი არ აქვს ოპერირების, იმიტომ რომ მას აქვს ძალიან ცუდი მდგომარეობა ეფექტური ხარჯვის ნაწილში, იმიტომ რომ ის ვერ არის კონტენტში კონკურენტი, ის ვერ ქმნის ღირებულ პროდუქციას და ამას ყველაფერი აჩვენებს. ამიტომ საზოგადოებრივმა უწყებელი პირველ რიგში აქ უნდა იყოს კონკურენტი, ეს არის მისი ველი კონკურენციის და აქ მართლა ვისურვებდი, რომ ჩვენ გქონდეს ისეთი საზოგადოებრივმა უწყებელი, რომლისთვის მართლა შეგვეშინდება, რომ აი ესეთი მძლავრი კონკურენტი ყავს ბაზარზე. სამწუხაროდ ვერც კი ვიხსენებ ამ პერიოდს. ბოლო პერიოდში იყო გარკვეული აღმასვლა გადაცემების კუთხით და ჩვენ ვხედავდით, რომ იქნებოდა რაღაც ახალი მოთამაშე, რომელიც მართლა მიდიოდა საზოგადოებრივმა უწყებლის მიმართულებით და სწორედ ეს უნდა აშინებდეს და აფრთხობდეს ახლა ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენ ვკარგავთ ხელიდან გვეცლება ინსტიტუცია, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. არა ის, რომ თქვათ ვინმე ჩვენთაგან იზარალდება და ჩვენი დაზარალებას მათ შორის არის ამ ინსტიტუციის დაზარალება, იმიტომ რომ თუ არ იქნება დამოუკიდებელი მედიები მდგრადი ამ ბაზარზე საზოგადოებრივმა უწყებელს, როგორც ესეთი იმ ინსტიტუციას, რომელსაც ჩვენ მოვიაზრებთ, აზრიც ეკარგება, შანსებიც ეკარგება, რომ საერთოდ იყოს როგორც მოთამაშე. აი ეს კონკრეტული ცვლილება და მისი мотиваცია თქვენამ რა მოიკითხეთ ამაში, რატომ კეთდება ეს კონკრეტული ცვლილება? ეს ხომ არ არის ამოგლეჯილი, თქვათ, რაღაცა ცალკე ინიციატივა შემოსავლების ზრდასთან დაკავშირებით. ეს ინიციატივა დაერთო ინიციატივას, რომ საზოგადოებრივმა უწყებელს უნდა გავიდეს საჯარო ინფორმაციის გაცემის წესისგან, საზოგადოებრივმა უწყებელს უნდა გავიდეს შესყიდვებიდან, იმართებოდეს როგორც კერძო მაუწყებელი და გქონდეს ყველა კერძო მაუწყებელზე მაღალი შემოსავალი გარანტირებულად და პლუს ემატებოდეს ამას კომერციული რეკლამა. ეს არის 50%-ზე მეტი. თან და აუგუსტედაც ეს გარანტირებულად აქვს. თქვენ ვერ ნახავთ, ალბათ არის ბევრჯერ გითხოვს, მაგრამ მაინც გავიმეოროთ, მას აქვს იმის ნახევარზე მეტი, ვიდრე მთლიანი სატელევიზიო რაც ყველა და სხვა შედარებები ბოლო პერიოდში საზოგადოებრივმა უწყებლის გარანტირებული მხარდაჭერა ტელევიზიებს რომ თავიდანებოთ უფრო მეტია ვიდრე რომელიმე სამისერს, მაგალითად გარემოს დაცვაზე გაცილებით უფრო ნაკლები დაიხარჯება. 42 მილიონი ხარჯება საზოგადოებრივმა უწყებელს, სწორად რომ იხარჯებოდეს, რაც აქვს გარანტირებული, ესეც გარემოს დაცვაში დახარჯული ფული იქნება. უბრალოდ იქაც ვერ ვიცავთ გარემოს. ხო, ანუ ის არ აკეთებს იმ კონტენტს, რომელსაც გარემოს დავიცავთ, რომელსაც განათლებას დავეხმარებით. ანუ ის არ ასრულებს იმ ფუნქციებს, რომელსაც პირველ რიგში პარლამენტი უნდა ესაუბრებოდეს და პასუხს თხოვდეს. რატომ არ არის ეს პროგრამები? რატომ არ სრულდება? პარლამენტი არის ჩვენი აზრი, უცნაური ამბავია, რომ ის ნაწილი არის უჩანდა, რომ ძალიან კრიტიკული იყო განწყობები, წამყვანი კომიტეტი ნინოც აღნიშნავს, რომ არადებს ვიზას აი ამ განწყობა კი რა, გადაწყვეტილება იყო კიდე უცებ მივიღეს არის ეს არის გაცილებით კიდევ უფრო საშიში სიმპტომები, რაც ამ პროცესს უკავშირდებოდა საკანონმდებლო განხილვის, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიქმნეს ერთგვარი ბუტაფორიული განხილვები, ესე გამოვიდა, რომელშიც ჩვენ ყველა დებატი ლამის მოვიგეთ, ვინც კი ოპონენტი ვიყავით ამ კანონ პროექტის, ჩვენ ხედავდით პარლამენტარებს, რომლებიც სრულად იზიარებდნენ ჩვენს პოზიციებს და მეცად კეთო ჩვენზე უზემესად არ ხედავდით, კომიტეტს ხედავდით. ესე იგი არაფერი ისეთი არგუმენტი პოზიციის შესულა ჩვეულებრივი ამბავი, მაგრამ არაფერი ისეთი არგუმენტი არ თქმულა, რაც შეაცვლევინებდა ადამიანის პოზიციას, მაგრამ შეიცვალეს საბოლოო ჯამში. იცით რა იყო საბოლოო ჯამში მეორე როცა თქვას რომ პლენარულზე გავა კომიტეტზე ითქვა რომ ჩვენ გვაქვს დათქმები რომ თუ ეს არ შეიცვლება კანონ პროექტში ისე პლენარულზე ეს კანონი არ გავა. მე პირადად მაგ შტაბში ჩვენ უბრალოდ გაგვაცურეს და მართალი გითხრათ იმ ადამიანმა მისცეს თუ არა ხმა ყველას პასუხისმგებლობა ის ანუ თუ ისინი მე არ ვარ ვალდებული რომ დეტალურად ვიცნობდე პარლამენტის პროცედურებს იმიტომ რომ მე
პირადად ვარ აბსოლუტურად მოტყუებული ამ პროცესს, როგორც ერთი რიგითი ადამიანი. ჩვენ გვითხრეს, რომ დათქმებით გადიოდა კანონპროექტი, რომ ეს პუნქტები კანონპროექტში აღარ იქნებოდა, მაგრამ ყველა ეს პუნქტი დღეს არის მეორე მოსმენით დაჭერილი კანონპროექტში და ეს არის ჩვეულებრივი მოტყუება საზოგადოებრივ. ერთი რამე თქვა, საერთაშორისო რაიმე პრაქტიკაში ჯდება თუ არ ჯდება? ჩვენ ყოველთვის აპელირებენ, რომ საერთაშორისო პრაქტიკა რეკომენდაციებს იყენებენ, როგორც არგუმენტს, რომ არის რეკომენდაცია. ის არ შემოდის პირველად ამ ბაზარზე, საზოგადოებრივ მაუწყებელი არის ამ ბაზარზე. მას დღესაც აქვს რეკლამის გაყიდვის უფლება. ერთადერთი სადაც შემოდის, ეს არის სპონსორობა, ქონდა შეზღუდული, მთლიანად იხსნის ხელფეხს. აქ შემოდის საზოგადოებრივ მაუწყებელი. ნამდვილად ევროპის ბევრ მაუწყებელს საზოგადოებრივს აქვს უფლება რეკლამის გაყიდვის, ოღონდ იქ ხდება ძალიან გონივრული მიდგომა. ჯერტი არის აბსოლუტურად სხვა ტიპის დაფინანსების წესები და ერთადერთი მიზანი სარეკლამო ნაწილის გაზრდის არის ის, რომ შემცირდეს გარკვეულწილად საბიუჯეტო ხარჯები. ჩვენ ეს პროცესი არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს მთლიან შიდა პროდუქცია, რომელიც მუდმივად მზარდია, რა თქმა უნდა, დაფინანსება და გვაქვს მუდმივად კლებადი სარეკლამო ბაზარი და აი სწორედ ამ პირობებში შეუმცირდეს ბიუჯეტიდან დაფინანსება და კი ბატონო შემოვიდეს კომერციულ ველზე, არ არის პრობლემა და მიჭიდავს როგორც თქვა მთლიან შიდა პროდუქცია. და ესეც სახიფათო მსჯელობაა პრინციპში ჩვენ ფორმულა რო შეიძლება პროცენტი შევცვალოთ მთლიან შიდა პროდუქცია, ფორმულა შეუცვალოთ და მთავრობამ გადაუწყვიტოს, ესეც დამღუპველი იქნება საზოგადოებრივ. კი ბატონო, და შემდეგ ჩართვა გველოდება. არ არის პრობლემა. ერთი ის მინდა დავამატო, რომ აი მთელი ეს განხილვების პროცესი რაც ჩვენ გავიარეთ, ხო, ერთობლივად მონაწილეობდა ბევრი არასამთავრობო, ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია, ანუ ბევრი მხარე იყო ჩართული ამ განხილვებში, ეს არ იყო მხოლოდ კომერციული ტელევიზიები, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ აბსოლუტურად ყველა ტელევიზია ერთ მხარეს იდგა, ანუ აბსოლუტურად ყველა კომერციული ტელევიზია იყო გაერთიანებული ამ მისიაში, მაგრამ ერთი რამე მინდა თქვა, აი ამ დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის არსი რაში მდგომარეობს, თურქი დარგობრივი კომიტეტი იძახის განხილვების დროს, რომ არცეთ აი ამ ცვლილებას არ უჭერს მხარს, მე ეს გადის პარლამენტში და პარლამენტი მაინც იღებს ამ კანონს. მაშინ რა როლი აქვს ეკონომიკის მომცემლებს თუ არა და ეს მართლა ძალიან სერიოზული თემაა, რა მოხდა. კი, ამის შესაძლებლობა ჩვენ გვექნება. თამთა მურადაშვილი, რუსთავიორის იურისტი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, თამთა საღამომშვიდობისა. დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. აქ ითქვა ასეთი რამ დაახლოებით, რომ უფრო მეტად ეს დაარტყამს არა რუსთავიორს, არა იმედს, არამედ ისეთ არხებს, რომლებიც ახლა იწყებენ, ან აქვთ ამბიცია რომ გახდნენ მომავალში დიდი არხები, ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას, როგორ აისახება მაგალითად რუსთავიორზე ეს გადაწყვეტილება? დიახ, ვეთანხმები ამას. პირველ რიგში ეს უფრო პატარა ტელევიზიებს აისახება, მაგალითად თქვენ ტელევიზია ასევე კავკასიაზე, შედარებით ნაკლებად რუსთავიორზე, თუმცა ასევე საბოლოო ჯამში ეს ზოგადად სამაუწყებლო ბაზრის ნაწილში ცხადია ასახვას პოვებს რუსთავიორზეც. თუმცა ვინაიდან თქვათ შედარებით ნაკლებად გვეხება ეს, არ ნიშნავს იმას, რომ უნდა გავამიჯნოთ ამ პროცესებს, ეს არის საერთო პრობლემა, პრინციპის დონეზე არის მნიშვნელოვანი ამ საკითხის გადაწყვეტა. აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ ის მიზანი, რაზეც აპელირებს პარლამენტი და ასევე კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია, მათ განცხადებაში იყო ნათქვამი, რომ ეს ყველაფერი ემსახურება საზოგადოებრივ მაუწყებლის განვითარებას. ცოტა კომიკურია და გარკვეულწილად საზოგადოებრივ მაუწყებელს წარმოაჩენს როგორც რაღაცა პარაზიტ ორგანოს, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება დაახლოებით 50 მილიონით და შეიძლება მზარდი იყოს ეს ბიუჯეტი, ამზე ზევიდან კიდე დამატებით ითხოვს დამატებით შემოსავალს. ეს ხადი არის, მე როგორც იურისტი ამას უყურებ ორ ჭრილში. პირველი განვლილი ისტორიიდან გამომდინარე, ამდენიმე წლის წინ, როცა შეიზღუდა საზოგადოებრივ მაუწყებლის უფლებები კომერციულ ნაწილში, ეს მოხდა იმიტომ, რომ ჩვენ კერძო მაუწყებლებს შეგვეზღუდა ასევე ჩვენი კომერციულ საქმიანობაში გარკვეული კუთხით საქმიანობა და ეს ყველაფერი მაშინ მარეგულირებელმა კომისიამ დააბრალა ევროპას, თითქოს ეს ევროკავშირის დირექტივა გვავალდებულებდა ამას, მაშინ როდესაც რატიფიცირებულიც არ იყო ასოცირების შეთანხმება და ძალიან ადრე იყო ამ ცვლილებების შემოღება. ახლა ამ ფონზე, მაშინ როცა უკვე ჩვენი უფლებები შეზღუდულია კომერციულ ნაწილში, რატომღაც საზოგადოებრივ მაუწყებელს ემატება უფლებები, მაშინ თუ სამართლიანობა მოითხოვს, რომ მაშინ ჩვენი უფლებებიც იყოს გაზრდილი, ხო, მოხდეს, თქვა, ჩვენი შეზღუდვების რელაქსაცია შედარებით. მთავრობის ანუ სახელმწიფოს მთავარი ამოცანა უნდა იყოს მედია პლურალიზმის ხელშეწყობა. ამ პირობებში მე ვხედავ სამართლებრივად ის, რომ კონკურენციის სამართლის პრინციპების არსებითი დარღვევა ხდება. რეზუმე რო გავუკეთოთ, თქვენ მიგაჩნიათ, რომ რაღაც ერთიანი დიდი პოლიტიკის ნაწილია ეს კონკრეტული გადაწყვეტილებაც.
დიახ, ეს არის იმ დიდი პოლიტიკის ნაწილი, რომელშიც მოყოლილია რუსთავიერი სამართლებრივი დაცვა, ეს მთლიანი დიდი დავალება, ისე ვთქვათ, ამოცანა, რომელიც აქვს სახელმწიფოს, ეს არის პროსახელისუფლებო მედიის გაძლიერება და სხვა კერძო ტელეკომპანიების ისეთი დასუსტება, რომ მათი ხმა აღარ იყოს მნიშვნელოვანი, ეს ამ მიზანს ემსახურება. კონკურენციის სამართლის კუთხით მე ვხედავ ამ პრობლემას, იმიტომ რომ ევროკავშირის სამართლის მიხედვითაც და ზოგადი სტანდარტებით, რომელთაც უნდა იხელმძღვანელოს ჩვენმა სახელმწიფომ, სახელმწიფოს ხელოვნური ინტერვენცია განსაკუთრებით მედია ბაზარში არის ძალიან სენსიტიური და ძალიან წითელ ხაზზე უნდა გაიაროს სახელმწიფომ, იმიტომ რომ მედიის ბუნებიდან გამომდინარე მას აქვს ორი ფუნქცია. პირველი მედია სექტორი არის მნიშვნელოვანი, ანუ დემოკრატიისთვის და მეორე ის არის მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი სახელმწიფო ბიუჯეტში და სახელმწიფოს ინტერვენცია იმ მედიის საშუალებაში, რომელიც ისედაც ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან, არა მხოლოდ უკვე პირდაპირ კონკურენციაში მოდის კერძო მაუწყებლებთან, არამედ ის ასევე ქმნის ხელოვნურ ბარიერს, რომ სხვა მედიები, რომელსაც სურთ, რომ თქვა, შემოვიდნენ ბაზარზე, ისინი განიდევნებიან ავტომატურად. ამიტომ ეს არის სერიოზული პრობლემა და ვთვლი, რომ კერძო მაუწყებლები აუცილებლად უნდა განვერთიანდეთ და რაღაცა სხვა ზომებს მივმართოთ, იმიტომ დიდი მადლობა თამთა მურადაშვილი ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში რუსთავიორის იურისტი. სანამ გვაქვს ნინო რეკლამა, მოდი გავუშვებთ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ნანატვირდება რომ სულ გვექნება. პარლამენტში ეს კითხვა დაისვა. კი, და ამით დავბრუნდებით სწორედ. სულ გვექნება რეკლამა, ახლაც გვაქვს და გავუშვათ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ვსაუბრობთ მაუწყებლობის კანონმდებლობაში ცვლილებებზე, რომელიც მას აძლევს დამატებითი ფინანსური რესურსის მოზიდვის საშუალებას ოღონდ კერძო მაუწყებლობის ხარჯზე. ეს აქ დავადასტურეთ. ნინოს მინდა უკვე ცოტა სხვა მიმართულებით ვკითხო. მედია პლურალიზმის თემამდე მივდივართ, პრობლემამდე მივდივართ, რომელიც არ არის მხოლოდ ფინანსური პრობლემა, არამედ არის უკვე საზოგადოების პრობლემა და ამაში მონაწილეობა მიიღო ძალიან ღიად გასაგებად საქართველოს საკანონმდებლო ორგანომ. როგორ მოხდა ეს? მოდით სანამ პლურალიზმამდე მივალთ ამაზე ვისაუბროთ იმ უცნაურ პროცესზე, რაც მოხდა ამ დღეებში პარლამენტში, ხო? თქვენ გახსოვთ ეს ისტორია, თქვენი არხიც აშუქებდა. თავიდან დიდი ბრძოლა დაგჭირდა საერთოდ მაუწყებლებს, რომ ჩავთულიყავით ამ პროცესში და ჩვენთვის ხმის ამოღების უფლება მიეცათ და მოესმინათ. საბედნიეროდ მე გადავიდა ეს პროცესი დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში და ის გახდა უკვე წამყვანი კომიტეტი ამ საკითხის და ჩვენ ყველანი მონაწილეობდით განხილვებში, მონაწილეობდით დებატებში, შეხვედრებში. ვარწმუნებდით დეპუტატებს, ვამბობდით ჩვენს არგუმენტებს და ჩვენ შევძელით ამ ხალხის დარწმუნება, ჩვენ დებატები მოვიგეთ. საერთოდ როგორ მუშაობს საკანონმდებლო პროცესი, ხო? 150 დეპუტატია პარლამენტში და ყველა კანონის დეტალებს არ კითხულობს. ეს კონკრეტული კანონები გადაეცემა იმ დარგის კომიტეტებს, რომელმაც დეტალურად უნდა შეისწავლოს, ექსპერტული დასკვნები უნდა ნახოს, მოისმინოს და შემდეგ უკვე მისი პოზიცია თქვას. და წამყვანმა კომიტეტმა, დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა თქვა, რომ ეს კანონი არ ვარგა, რომ ეს საფრთხეს უქმნის კომერციულ მაუწყებლებს, რომ მისი მიღება არ შეიძლება და მე გახდით ბოლოს ხდომაზე ტელევიზიებიდან სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ აი მაშინ ცოტა ეჭვი შემეპარა, რატომ მოხდა ესე ნაუცბათევად. კომიტეტს ესწრებოდა 14 წევრი, არც ერთმა ხმა არ მიცა. აი ხო შეიძლება და ყოფილიყო, რომ აი ვიღაცა ერთმა მიცა, მეორემ არ მიცა, არც ერთმა წევრმა. ყველამ ჩათვალა, რომ ეს კანონი იყო საზიანო და რა მოხდა? გაიტანეს პლენარულ ხდომაზე და უმრავლესობა მიიღო. ეკა ბესელია, მაინც გაიტანა ეს კანონპროექტი. ერთი არ უხსენებიათ იქ, რომ ყველა კომერციული მაუწყებელი ამის წინააღმდეგია, რომ ისინი თვლიან, რომ ეს მათთვის ფატალურია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და საკუთარ კოლეგებს არც ეს პატივი. მე არ ვიცი ხა სამართლებრივად ეს როგორ შეიძლება, რომ კომიტეტში, წამყვან კომიტეტში ჩავარდნილი კანონპროექტი პლენარულ ხდომაზე მოხდეს. ეს ამდენი არ ვიცი ხა იურისტი არ ვარ, ამაშიც გავერკვევი, კი ბატონო, მაგრამ ელემენტარულად პატივი არცეს საკუთარ კოლეგებს და აქ იცით რა არის საოცრება, რომ ყველა კომერციული ტელევიზიის წინააღმდეგ დააკმაყოფილეს ერთი კაცის ახირება. ეს კაცი არის ვასილ მაღლაფერძე. მე არ მინდა მას ძალიან დიდი როლი მივანიჭო და რაღაცა წარმოვაჩინო ესეთ პერსონად, მაგრამ გუში წერდი, რომ მე მგონი აღმოვაჩინე ამ ქვეყანაში ვინ არის ორი ყველაზე გავლენიანი ადამიანი, ეკა ბესელია და ვასილ მაღლაფერიძე. ანუ დეპუტატების დიდი ნაწილი თვლიდა, რომ ეს კანონი არ არის სწორი, მაგრამ ბოლოს აღმოჩნდა, რომ 95-მა კაცმა მიცა ხმა ამ კანონს. აი ეს არის ძალიან საშიში ტენდენცია. ამ დონის შერწყმა უმრავლესობის და საზოგადოებრივი ვართ ამ თვალსაზრისით
არ ყავს საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენელი, მაგრამ არ ყავს მათივე მიზეზის გამო, თქვათ შორის ერთ-ერთ ყველაზე ჩაკეტილ მენეჯმენტად შემიძლია მივიჩნიო. მე როგორც ერთმა ჟურნალისტმა არასდროს არ გამოდის კონტაქტზე საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი მენეჯმენტი. გადაგრეხით მოგვიგეს. ანუ გუშინ ხელი გადაგვიგრეხეს. არგუმენტებით ჩვენ საუბრობენ იმ არხზე და ასე რომ დაბალანსდება ხოლმე და ხო, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია. მე სულ ვარ ამ არხის გულშემატკივარი, იმიტომ რომ სადაც არ უნდა ვიყოთ ჩვენ, ეს ჩვენი თანხით შენახული არხია. ხო, მაგრამ გონი აზრი აღარ აქვს, მაგრამ მე ამ ენთუზიაზმს ნელ-ნელა აშკარად ვკარგავ და მგონი ეს მენეჯმენტი იქნება ის, იმდენად შერწყმულია ხელისუფლებასთან საზოგადოებრივი არხის ხელმძღვანელობა მენეჯმენტი, რომ საღი აზრი გინდ ქონია, გინდა რა აღარ აქვს უკვე მნიშვნელობა. მთავარია მათი კაპრიზები და მთელი უმრავლესობა ირაზმება პირდაპირი ლობირება ხდებოდა მენეჯმენტის მიერ პარლამენტის თავმჯდომარესთან და პარლამენტის წევრებთან და ასე შემდეგ. ანუ პირდაპირი ლობირება იყო, მაგრამ მე ერთი რაღაცა მინდა, ვთქვა, რომ ძალიან სასიამოვნო იქნებოდა საქართველოს პარლამენტის ასეთი ჩართულობა, მოწადინება და ასეთი თავგამოდება იმაში, რომ გახადონ საზოგადოებრივი მაუწყებელი შედეგზე ორიენტირებული. მაგალითად, მოსთხოვონ რეიტინგი 50 მილიონის სანაცვლოდ მოთხოვონ როგორც მინიმუმ ლიდერი არხების, ვთქვათ, ნახევარი რეიტინგი ბაიცან. ეს უცნაურობა რითი აიხსნება ერთი წამით. აი თუ გადაწყვეტილება იყო მიღებული სადღაც, დარგობრივი კომიტეტის წევრებმა არ იცოდნენ ამის შესახებ, უბრალოდ ჩაატარეს ხდომა და შემდეგ სხვას მიანგეს ეს აი ამ კომიტეტში მუშაობდნენ მე მგონი კვალიფიციური რაღაცა ნაწილი მაინც ადამიანების და ადეკვატური სინდისერი ადამიანები უბრალოდ არ გაითვალისწინეს მათი აზრი ისინი არ არიან ზოგიერთი დეპუტატივით რაღაცა ტანკი და თავხედი და ნუ მაინც თავისი რომ უნდა გაიტანოს არა აქვს მნიშვნელობა დრო ცოტა დარჩა დაცია და მე ცოტა ისე უყურებ რომ მაინც ეს არის ერთ ჯგუფში მოხარშული იდეები და ამ ჯგუფს ყავს თავისი ლობისტები არა ამ ჯგუფს ყავს თავისი ლობისტები პარლამენტში. აქ ჩემი აზრით შეცდომაში შეიყვანეს პარლამენტარები, ინიციატორები წავიდნენ კანონპროექტის წინააღმდეგ. საბოლოოდ ეს ძალიან სიმპტომატური იყო აგრეთვე. მე ვფიქრობ, რომ თავის დროზე ეს ხალხი შეიყვანეს შეცდომაში, მე ძალიან უხერხულად გრძნობდი მართალი გითხრათ. ისინი შეეწინააღმდეგნენ ამ კანონპროექტს და არ შემიძლია ახლა ეს არ დავუფასო. ასე მგონია, რომ ეხლა ძალიან საინტერესო, აბსოლუტურად ალოგიკურ საკანონმდებლო პროცესთან გვაქვს საქმე, კანონშემოქმედებასთან. თუმცა მგონია, რომ ეს იქნება მართლა საინტერესო საქმე, იმიტომ რომ პარალელურად რაღაც პროცესები მიმდინარეობს, სხვა ფრაქცია დაშლა ოცნება. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მე ვფიქრობ, ერთ-ერთი გზა იქნება ის, რომ პრეზიდენტმა უფრო კარგად მოისმინოს არგუმენტები და იფიქროს ვეტოზე. შესაძლოა ეს იყოს პირველი ვეტო, რომელსაც ოცნება ვერ დაძლევს. რომ მოусმინოს მედიის და არ დაძლევს. არა მხოლოდ ვერ დაძლევს, არამედ ოცნება არ დაძლევს ამ ვეტოს, იმიტომ რომ ნამდვილად დეპუტატებს შეუძლიათ აჩვენონ, რომ ნამდვილად განსხვავებული აზრები, ისე როგორც დეკლარირებენ, რომ ჩვენ არ ვართ ესეთი მონოლითური პარტია და მეც ვისურვებდი, რომ იქაც იყოს ართა სხვაობები და ვხედავდი ამას კომიტეტის სხდომებზე. მოდით ნახოთ ამ პროცესში და ძალიან საინტერესო პროცესი. მე მინდა თქვა აუცილებლად ამით არ დასრულებულა ეს პროცესი. ვიღაცას თუ გონია რომ ხელი გადაგვიგრიხა და დამთავრდა, ასე არ მოხდება. მეც როგორც ერთი ადამიანი და მედია ჩვენ ალბათ ჩამოყალიბებთ ერთიან პოზიციაზე და მიმართავთ პრეზიდენტს თხოვნით რომ ვეტო დაადოს ამ კანონპროექტს. განა ვერ დაძლევენ რომ მოინდომონ. კი ვიცით რომ მაგრები ხართ, დააძლევთ ყველაფერს, ბევრნი ხართ, მაგრამ იცით რა არის? მოდით და მე ყველა დეპუტატმა ცალკე აიღოს პასუხისგებლობა. ნუ კიდევ ერთხელ ამ თემას მივაპყრობ ჩვენ ყურადღებას. კიდევ ერთხელ გაიმართება დისკუსია. კი ბატონო დაძლიონ, ოღონდ გვითხრან. აი ესე პირდაპირ, ესე არა ჩუმად ვიღაცა თურმე რომ მიუცია მომხრეთ ხმა და სინამდვილეში რომ გვეუბნებოდა რომ არა, იცი არ უჭერს ამ კანონპროექტს ხმას მხარს ამასაც გავარკვევთ. ანუ პირდაპირ გვითხრან რომ ჩვენ არ გვაინტერესებს დამოუკიდებელი მედიის მდგომარეობა ამ ქვეყანაში და ასე ვერ მოხდება. თუ ყველა გაუძვრეს ამ პასუხისგებლობას, პერსონალური პასუხისგებლობის აღება მოუწევს ყოველ დეპუტატს ამ გადაწყვეტილებაში. ეს არ აისახება მხოლოდ მაუწყებლებს, ეს აისახება ბეჭდურზეც, ონლაინზეც, რა ყველაფერზე აისახება, მარტო ტელევიზიებს ეს არ ეხება და აქ მთელი კერძო მედია არის აბსოლუტურად სოლიდარულები, მარტო ტელევიზიები ერთი რაც მინდა აუცილებლად ვთქვა, რომ ჩემთვის ახალი გამოწვევა არის და შეიძლება ამ საკითხში სხვა თქვა ჩვენი კოლეგებისაც, რომ მე მინდა რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი გახდეს საზოგადოების მიმართ ანგარიშვალდებული.
რაში იხარჯება 50 მილიონი იმის ვთქვათ მე-15 გვაქვს ჩვენ და უკვე ვუგებთ რეიტინგებში ეს არაერთხელ აღვნიშნე მაშინ თუ მას აქვს ჩემზე 15-ჯერ მეტი რეიტინგი რატომ უნდა კონდეს 15-ჯერ მეტი თანხა რატომ უნდა კონდეს მას გარანტირებულად ბიუჯეტი მოდი ანგარიშვალდებულება მოვითხოვოთ საზოგადო წლიდან წლამდე გრძელდება რომ ეს ბიუჯეტი იზრდება ყოველწლიურად მთლიანში და პროდუქტი იზრდება ანუ ბიუჯეტი იზრდება მომავალზე იქნება 52 მილიონი ხო იწყება ახალი ექსპერიმენტები და ნუ ტელეყურების წილი მაინც არის 3% და მაშინ ანგარიშვალდებულება ნანა აბურჯანიძე, ნათია კოპრაშვილი და ნინო ჯანგირაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. საზოგადოებრივი მაუწყებელმა დღეს ამ ეთერში მონაწილეობაზე უარი თქვა. ამით დასრულებულია ჩვენი ეთერი. მომავალ შეხვედრამდე მადლობა სტუმრებს და მაყურებლებს იმისთვის რომ იყვნენ ჩვენთან ერთად. დროებით. დიანა ტრაპაიძე, ვახო სანაია, ნინო ჟიჟილაშვილი.